პირველი არხი და იბერია წარმოგიდგენთ. Ნოღაიდელი, ბურჯანაძე, ოქროაშვილი, ოგბაიძე, მიხეილ სააკაშვილმა ყოფილი თანაგუნდელებისა და ამჟამინდელი მოწინააღმდეგეებისთვის მოიცალა. საღამო მშვიდობისა მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებს საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ ქვეყანაში განვითარებული პროცესების კვალდაკვალ პოლიტიკურ კვირაში წარმოგიდგენს მთავარ თემებს. პრეზიდენტის გზავნილები მარტვილიდან ოპოზიციაში წასულებს. ისინი და ჩვენ, ასე დაყო სააკაშვილმა ამჟამინდელი და ყოფილი თანაგუნდელები. ისინი თვლიან, რომ მათ დაუმსახურებლად ჩამოართვეს პრივილეგიები. ეს არის მათი მხრიდან სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა. რა პრინციპით ვაკომპლექტებთ დღეს საქართველოს? კლანურ ნათესაური პრინციპით თუ საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე? ჩვენ დავრჩით ჩვენს პრინციპებზე. არავის შერჩება სხვა პრინციპით რამის დაკომპლექტება. ჩემი არც ერთი ნათესავი რამის სერიოზულ თანამდებობაზე არ მუშაობს და მე ამით ვამაყობ. ეს სააკაშვილის განცხადებაა მარტვილიდან. რა პასუხებს მიიღებს ის დღევანდელი გადაცემიდან? Nu am văzut nimic imediat, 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 Ნოღაიდელი პირობასდებს, რომ სააკაშვილს და მის ხელისუფლებას დაანგრევს. ყოფილი პრემიერი პირველად აცხადებს, რომ მას პრეზიდენტი და მისი გარემოცვა ოქროაშვილის და პატარკაციშვილის წინააღმდეგ განცხადებებს უკვეთავდნენ. მიიღე გადაწყვეტილება ზურაბ ნოღაიდელის თანამდებობიდან გაშვების, იმიტომ რომ შემეპარა ეჭვი მის ეფექტურობაში და კეთილსინდისირებაში. Მე რომ მაშინ მკვეთრი განცხადებები გამეკეთებინა, სააკაშვილი დღეს კი არა, მაშინვე უკვე აღარ იქნებოდა პრეზიდენტი. Მე რომ სააკაშვილის დაკვეთა შემესრულებინა და ვიღაცეებზე მეთქვა, რომ რუსეთის აგენტები იყვნენ, დღესაც პრემიერი ვიქნებოდი, აცხადებს ნოღაიდელი. მის დადანაშაულებას ხდოდნენ რუსეთის აგენტობაში და რატომ ემუქრება სააკაშვილს, მოუსმინეთ ზურაბ ნოღაიდელს დღეს პოლიტიკურ კვირაში. Mi aram gonia rom eka beselia imis mi asedi kondis gaketebuli rogorc aqs nauli jarashi. Mi vret gadatqotileba rom ekonomikis ministrat gadaviqorot ert-erti sauketeso organizatori, menedjeri da ministri romelis qot sakartvelosh irakni uqnos. Tirabini meuvneboda 25 tsobi da tsasva da ta gaigzelebia ganatleba tsazoga. Zalia miqvarts irakli da იმაჩნია რომ ის იქნებოდა კარგი ეკონომიკის მინისტრი. ჩემი ახლო მეგობარი გადადგა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე შევამჩნიეთ რომ ხელებზე რაღაცა მიეკრო, შეეშინდა და გადადგა. რატომ გაახსენდა ეკა ბესელია საქართველოს პრეზიდენტს ამავე გამოსვლაში და რატომ გააკეთა განცხადება ირაკლი ოქროაშვილზე, რომ მინისტრობიდან მისი გადადგომა დაჭერის შიშს უკავშირდებოდა? რას უპასუხებს პრეზიდენტს ოქროაშვილის პარტიის ლიდერი ეკა ბესელიას პირველი კომენტარები პრეზიდენტის გამოსვლაზე დღეს პოლიტიკურ კვირაში? ნინო ბურჯანაძე, თუ კი რამე ფოლადი არსებობს სოფლიოში, ყველაზე მაღალი ყალიბის ფოლადის გარ არის დამზადებული მისი ნერვები და მისი პოლიტიკური წამსი. Როცხალი, ძირფასო ნინო, როგორ დაუწყეს საზოგადოებას შალო ობგაიძე, რატო ბრუნდება ეხა საქართველოს პარლამენტში, იმიტომ რომ შენ თუ შენი ოჯახის რომელიმე წევრის მეგობარია? ეს არის მათი მხრიდან სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა, იმიტომ რომ ისინი თვლიან, რომ მათ დაუმსახურებლად ჩამოართვეს პრივილეგია. ოქროაშვილი, ბურჯანაძე, ნოღაიდელი, ოგბაიძე, რატომ გადაწყვიტა სააკაშვილმა ყოფილ თანაგუნდელებზე დარტყმა? კატეგორიული გაფრთხილება თუ უბრალოდ შეხსენება? რატომ ახსენა სიტყვები პროკურატურა და პოლიცია და რას ვერ პატიობს ყოფილ თანამებრძოლებს? პრეზიდენტი აცხადებს, რომ ნოღაიდელი პარტიებზე ხარჯავს ფულს, რომელიც მისი პრეზიდენტობისას იშოვა და რომ საქართველოში არეულობას აფინანსებენ ტარიელონიანი, ბონდო შალიკიანი და ალექსანდრე ებრალიძე. რა ფულზე აქვს ინფორმაცია ხელისუფლებას? ნუგზარწიკლაური პოლიტიკურ კვირაში სააკაშვილის გზავნილები მარტვილიდან.
Mașa se zurab Noghaidelis tanamdebobidan gashoba gadavtsqvit e imitom rom shemepara ეჭვის კეთილ სინდისიერებაში. Სამწუხაროდ მას აქვს ბევრი ფული და ეს ფული გააკეთა ჩემი პრეზიდენტობისას. ეს აგზავნილი ნოღაიდელისთვის დიდი ჭყონის ჩაის ფაბრიკიდან. ინტერნეტ ტელევიზია ITV-სთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში, რომლის ფრაგმენტები ჩვენს ანონში უკვე შემოგთავაზეთ, ნოღაიდელი ამბობს, რომ სააკაშვილის ხელისუფლებას დაანგრევს. არჩევანი სააკაშვილზე ანის დანიშნავს არჩევნებს, ან მოვლენები განვითარდება რევოლუციური სცენარით. პრეზიდენტი და მისი გარემოცვა მოითხოვდნენ ჩემგან ბადრი პატარკაციშვილისა და ირაკლი ოქროაშვილის საწინააღმდეგო განცხადებებს და ვიღაცეების გამოცხადებას რუსეთის აგენტებად, ამბობს ამ ინტერვიუში ნოღაიდელი. ასეთი რამ მას აქამდე არ უთქვამს. ყოფილი პრემიერი დღევანდელი გადაცემის ერთ-ერთი მთავარი გმირი იქნება და ამ თემებზე თავად ისაუბრებს. ჩვენ მოვიწვიეთ ნინო ბურჯანაძეც, რომელზეც სააკაშვილმა ამავე გამოსვლაში ასეთი რამ თქვა: ნათესაური ოჯახური მეგობრული კავშირებით მე არავის ნიშნავ თანამდებობაზე. თუ ნათესავებს ემსახურები, მაშინ შენი ქვეყნისთვის დრო არ გრჩება. ქალბატონმა ნინომ სამწუხაროდ ვერ მოახერხა მონაწილეობის მიღება გადაცემაში. მისი პასუხი იყო, რომ იგი თბილისში არ იმყოფება. მისი პასუხი ალბათ მომდევნო დღეებში იქნება. პასუხი სააკაშვილისთვის. ბევრმა ეჭვიც გამოთქვა, რომ ნოღაიდელზე დარტყმით შესაძლოა პრეზიდენტმა ბურჯანაძე გააფრთხილა. პროკურატურა და პოლიცია მას სწორედ ნოღაიდელის კონტექსტში ახსენა და კიდევ ერთი ყოფილი მინისტრი გვარი არ დასახელებულა, მაგრამ ყველა მიხვდა, რომ ეს იყო ირაკლი ოქროაშვილი. ერთ-ერთი მინისტრი, ჩემი ახლო მეგობარი, მაშინ გადადგა, როცა ჩვენ შევამჩნიეთ, რომ ხელებზე რაღაცა მიეკრა, აშკარად შეიცვალა მისი საქციელი და გული განხეთქვაზე მქონდა. როცა შევამჩნიეთ, შეეშინდა და გადადგა. იფიქრა, რომ თუ ეხლა ოპოზიციაში წავალ, ხელს არ დამაკარებენო. რატომ მოიცალა პრეზიდენტმა ყოფილი თანაგუნდელებისთვის მაინც და მაინც ახლა? ნოღაიდელი ფიქრობს, რომ სააკაშვილმა ოპოზიციასთან ბრძოლის ეს რაუნდი გადააგორა და შესაძლოა ამიტომაც. რას ფიქრობს ეკა ბესელია? ოქროაშვილის პარტიის ლიდერს ვიწვევ სტუდიაში, გადაცემას გახსნის სწორედ ქალბატონი ეკა ბესელია. ქალბატონო ეკა, საღაო მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიდევთ მონაწილეობას გადაცემაში. თქვენ დაბრძანდეთ. ძალიან საინტერესო განცხადებები, რომელსაც აკეთებდა მიხეილ სააკაშვილი ორი დღის წინ ჩვენს დღევანდელ გადაცემას დავარქვით გზავნილები მარტვილიდან. მაშასე დავიწყოთ, არ მგონია ბესელიას იმის მიასედი ქონდეს ვინმესთვის გაკეთებული, ვიდრე მარტვილის მაჟორიტარ დეპუტატ ნაური ჯანაშიას ამ რაიონისთვის. საინტერესო ის იყო, რომ ამ გამოსვლებში პრეზიდენტი ძირითადად საუბრობდა საკუთარ ყოფილ თანაგუნდელებზე, ქვეყნის პირველ, მეორე პირებზე, ყველაზე გავლენიან მინისტრზე და მან ახსენა ამავე კონტექსტში თქვენი სახელი და გვარიც. რა რეაქცია კონდათ იყო თუ არა ეს მოულოდნელი და როგორ ხსნით აი ამ გზავნილების მთავარ მოტივს? საღამო მშვიდობის ინგა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მინდა გულწრფელად გითხრათ, რომ პირველი რეაქცია ჩემი, როდესაც მოვისმინე ეს კომენტარი და ჩემი გვარის ხსენება, იყო ძალიან ბევრი ვიცინე ამაზე და ვიხალისე, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო სერიოზულად, სერიოზული ემოციით ამის მოსმენა და ამ გულიანი სიცილის შემდგომ პირველი ესეთი განწყობა, რეაქცია რაც მაქვს, რატო შეიძლებოდა მას ამის ასოციაცია გაჩენოდა და ჩემი გვარიც ეხსენებინა იმ ჩამონათვალში, რაც მან მერე ჩამოთვალა და თქვენს ანონშიც ეს ძალიან კარგად ჩანს. მას ბუნებრივია დღეს კონკრეტული გვარები შეუძლია თქვას, ვინ არის მისთვის პრობლემა სერიოზულად, ვინ არის ის ძალები დღეს ქვეყანაში, რომელიც მას სერიოზულ დისკომფორტს უქმნის და რომელიც ვერ მოინელა მიხეილ სააკაშვილმა. ეს არის პირველი რიგში ის გუნდი, რომელსაც მე დღეს წარმოვადგენ, ირაკლი ოქროაშვილის გუნდი. თქვენ იცით ინგა და საზოგადოებას ახსოვს, რომ ეს პოლიტიკური პროცესები დაიწყო სწორედ 2007 წლის 25 სექტემბერს, როდესაც ირაკლი ოქროაშვილი გამოვიდა. ის დარტყმა, რომელიც მან მიაყენა სააკაშვილის რეჟიმს, იყო ყველაზე ძლიერი დარტყმა და პრაქტიკულად ის ინერცია მოდის დღესაც, ის პოლიტიკური პროცესები გრძელდება დღესაც. მან სააკაშვილმა გააკეთა ყველაფერი, პოლიტიკური რეპრესიები, რომელიც ჩვენ ერთი წელი გადავიტანეთ, ოქროაშვილის დაპატიმრება, სამი ციხე, ქვეყნიდან გაძევება, მერე ის ადამიანები, ვინც ზოგი გადაიბირა, ზოგმა ვერ გაუძლო, ზოგი დარჩა, ზოგი სხვაგან, ერთი სიტყვით მთელი იერიში წამოვიდა ჩვენზე და თქვენ გახსოვთ ისტორია, რომელიც მე გადავიტანე საპარლამენტო არჩევნების შემდგომ, როდესაც ჩემი შვილი იყო უკვე მორიგი მსხვერპლი ანგარის სწორებისა, როდესაც მე საპარლამენტო არჩევნების მერე მიმაყვანინდეს 15 წლის ბავშვი პოლიციაში და ალბათ ეგონა სააკაშვილს, რომ ეს იყო ის ბოლო ნაბიჯი, რომელთაც შეიძლებოდა მე ვერ გამეძლო და ამით მთლიან დაშილიყო ის გუნდი და ის საქმე, რომელიც დაიწყო ოქროაშვილმა, მაგრამ ვერ შეძლო მან ამის გაკეთება. ფაქტია, რომ მან ხაზგასმით ისაუბრა ირაკლი ოქროაშვილზე. ფაქტი არის ის, რომ ირაკლი ოქროაშვილი იყო ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მინისტრი ამ მთავრობის. ფაქტი იყო ისიც, რომ მან ამავე კონტექსტში გაიხსენა ქვეყნის ყოფილი
ყოფილი პირველი და მეორე პირები. როდესაც თქვენ საუბრობთ რომ საფრთხეს ხედავს თქვათ ვიღაც კონკრეტულ ადამიანებში, ფიქრობთ რომ ნოღაიდელში და ბურჯანაძეშიც იგივე საფრთხეს ხედავს? ბუნებრივია ინგა, ყველა ვინც მან ახსენა მარტულში, ყველაში ხედავს ის საფრთხეს, იმიტომ რომ ეს პოლიტიკური პროცესები, რომელიც მიმდინარეობს დღეს ქვეყანაში რეჟიმის წინააღმდეგ და რომელმაც სერიოზულად მოარყია ეს რეჟიმი და პრაქტიკულად ხელისუფლება დღეს ქვეყანას არ აკავს, მას აქვს კონკრეტული გვარები, ყავს კონკრეტული პოლიტიკური ოპონენტები, რომელსაც ის ვერაფერს ვერ უშვება. ალასანიაში არ ხედავს ამ საფრთხეს ქალბატონო ეკა, როგორ ფიქრობთ, ის ასევე მისი ყოფილი თანამებრძოლი? რადგან ის არ გახდა მთავარი სამიზნე, მე ვფიქრობ, რომ ამიტომ აქცენტები გააკეთა სწორედ იქ, სადაც მან მთავარი პრობლემა დაინახა. სხვათა შორის ძალიან დავინტერესდი ინგა, არასდროს არ მქონდა გაგებული ეს ბატონი, ვისთანაც ახლა პარალელი გაავლო, ბატონი ნაუდ ჯანაშია. საინტერესო პარალელი იყო, აი ვისთან აკეთებს, ვიზე აკეთებს აქცენტებს? მიხეილ სააკაშვილი. ადამიანი, რომელიც როგორც მოვიკითხე, ხა გუშინ აღმოჩნდა, რომ 2008 წლის 5 მაისამდე, ანუ საპარლამენტო არჩევნების ჩატარებამდე რამდენიმე დღით ადრე არის მოსკოვში მცხოვრები ბიზნესმენი, ერთ-ერთი უდიდესი ქარხნის, ელექტრომოძრავი სარემონტო ქარხნის დირექტორის მოადგილე, ადამიანი, რომელიც მსახურობს 95 წლიდან 2008 წლის მაისის პირველ რიცხვებამდე რუსეთში და ბიზნესი აქვს იქ, ჩამოდის და ხდება პარლამენტის დეპუტატი. აი რა არის ცუდი? ეს რა უცნაური ტენდენცია, რომ თუ კი ვინმეს აქვს შეხება რუსეთთან რაიმე ბიზნესის კუთხით, თუნდაც მომენტალურად ხდება რაღაც, აი რაღაც განსაკუთრებული დატვირთვის, რომელიც ამბობს რომ რუსეთის ფული, რუსეთის კავშირები, ნახეთ რა ხდება. რუსეთში მცხოვრები ადამიანი, რომელიც ხდება დეპუტატი და საერთოდ უცნაურია, თუ ის ადამიანი ხა, მე არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო, მაგრამ იგი თუ ის რუსეთში ფულს აკეთებდა, ბიზნეს აკეთებდა, რატო არის ეს ქართველი ხალხისთვის მიძღვნილი ამაგი, მაშინ როდესაც ადამიანის უფლებები, რომელსაც მე მემსახურებოდი, მიხეილ სააკაშვილი შეიძლება ფული გააკეთო რუსეთში და იგი დახარჯო შემდეგ შენს ქვეყანაში, ამის მაგალითები ბევრი ყოფილა. თუ ყოფილა იგივე ბიძინა ივანიშვილის მაგალითი, იგივე ბადრი პატარკაშვილის მაგალითი და მე შემიძლია კიდევ გავაკეთო. თუნდაც ეს მაგალითები თუ 2008 წლის შეიძლება ფული იშოვო სხვა ქვეყანაში, მაგრამ იგი დახარჯო შენს ქვეყანაში. და თუ 2008 წლის მაისამდე ფული კეთდებოდა რუსეთში და დეპუტატობის შემდგომ იხარჯება ეს ფული ხალხში, ეს ნიშნავს იმას, რომ გაუგებარია ის ბიზნესია ეს ადამიანი თუ დეპუტატია. სწორედ ეგ არის, რომ მიხეილ სააკაშვილმა დეპუტატები და ბიზნესმენები ერთმანეთში არია. ეს არის კანონის უხეში დარღვევა და პირდაპირ დეკლარირება მოახდინა, რომ ეს კანონს არღვევს. და როგორ გახდნენ მაჟორიტარი დეპუტატები ეს ბიზნესმენები? მაგრამ იგი სწორს ასეთ კითხვას, მაშინ მე შემოგიბრუნებთ ქალბატონო ეკა, როგორ გახდნენ თქვა ძალიან დიდი ფულის მფლობელებიო ჩემი ყოფილი თანაგუნდელები? მე შეგახსენებთ ირაკლი ოქროაშვილზე თქვენ ალბათ ეს ხსმენიათ ასეთი კითხვა, რა სახსრებით ცხოვრობ დღეს ყოფილი თავდაცვისმინისტრი, ყოფილი გენპროკურორი იგივე პარიზში, ამაზე ალბათ არაერთხელ ქილიკიც მოგისმენია თქვენ, ხო? იგი არ ცხოვრობს ისე ემიგრანტის ცხოვრებით, ხო? ეხლა ეს თავისთავად ხარია. ანუ როცა გამოვიდა სააკაშვილი, თქვენ ამბობთ რომ აი რაღაც თანხებზე უსვავთ ეხა ხას, მას სწორედ ამ თანხებზე ისაუბრა. ჩემი ყოფილი თანაგუნდელები იქ რაღაც ნათესაური კლანური ნიშნით მოძრაობდნენ, იქ ფული იშოვეს, აი იქ ოქროაშვის ხელები გაესვარა. რატომ? აი ძალიან საინტერესო რამე მინდა ინგა მოგიყვეთ აი კადრები, რომელიც გადიოდა ახლა ანონში. იგივე ირაკლი ოქროაშვილის მაგალითზე. ირაკლი ოქროაშვილი, რომელზედაც დღეს ამბობს სააკაშვილი, რომ მას რაღაცა ხელებზე მიეწება და ამიტომ მე შევამჩნიე და ის შეეშინდა და გადადგა. გავიხსენოთ, ირაკლი ოქროაშვილი თავდაცვის მინისტრის თანამდებობიდან გადაიყვანა 2006 წელს ნოემბერში ეკონომიკის მინისტრად. კომენტარები, რომელიც სააკაშვილმა გააკეთა, ეხლაც გაისმა, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მინისტრი და ასე შემდეგ. ერთ კვირაში ოქროაშვილმა გააკეთა განცხადება გადადგომაში. მე გადავხედე, ზუსტად 9 დღეში, ზუსტად ეკონომიკის მინისტრად გადაყვანიდან გააკეთა მან ეს განცხადება. სააკაშვილი ეხლა აი ამ განცხადების მერე ან არის მატყუარა, ან არის სულელი. თუ შეხედავ რომ თავდაცვის მინისტრი, რომელსაც ხელებზე რაღაცა მიეწება, თურმე კორუფციაში გაისვარა და გადაყავს ეკონომიკის მინისტრად და აბარებ მთელ ეკონომიკას, საპრივატიზაციო ობიექტებს და ანდობ მას ამ ყველაფერს, ან ხარ სულელი, ან ხარ მატყუარა. და რომ არის მატყუარა, ჩანს ინგა იქედან, რომ თუ ეს ნაბიჯი გადადგა და თქვა, რომ ეს არის საუკეთესო მინისტრი და მას ამას ვაბარებ, ამის შემდგომ მე მაინტერესებს რა ლოგიკაა იმაში, როდესაც ამბობს, რომ ის თვითონ გადადგა მას შემდეგ, რაც შეეშინდა.
თუ მას აბარებ, ესეთ უმნიშვნელოვანეს ობიექტებს აბარებს, არსებობს ეს კითხვა და სწორედ ნუგზარწყლის ყურადღება შემდეგ ჩვენი გადაცემის სტუმარი და მე მასთან ვაპირებ ამ შეკითხვის დასმას, რას ნიშნავს, როდესაც 9 დღის წინ თქვა მინისტრი ამბობ, რომ იგი არის ძალიან მაგარი და 9 დღის შემდეგ გადადგომიდან, ნუ რაღაც პერიოდის შემდეგ ამბობ, რომ მას ხელები ჰქონდა გასროლი. ისტორია პირველად მინდა მოვყვეთ თქვენთან ერთ შეხვედრაში. Რა მოხდა იმ ღამეს, როდესაც ოქროაშვილმა გააკეთა განცხადება, რომ გადადგა ეკონომიკის მინისტრის თანამდებობიდან. მიხელ სააკაშვილი ურეკავს მას და თხოვს შეხვედრას და ღამის 12 საათზე მიდის მასთან სახლში, ანუ ირაკლისთან დადის სახლში. ეხვეწებოდა რამოდენიმე საათს განმავლობაში და ეს გრძელდებოდა დილის 5 საათამდე, რომ არ გაეკეთებინა ეს განცხადება. ან სააკაშვილი ამბობდა, რომ მე გამოვაცხადებ, რომ არ ვაკმაყოფილებ განცხადებას გადადგომის შესახებ და თხოვდა მას დარჩენას თანამდებობაზე და ათას სხვა რაღაცას იქ ბიზნესებს და ასე შემდეგ და რაც შეიძლება აი სხვა ტიპის არჩევანის შესაძლებლობებსაც, თუმცა საბოლოოდ დარწმუნდა, რომ ოქროაშვილი არ დაბრუნდებოდა. სხვა შორის იმავე სადარბაზოში მეორე სართულზე ცხოვრობდა გიორგი არველაძე, რომელიც გააღვიძეს გამთენიას და სააკაშვილმა მას შესთავაზა მერე ეკონომიკის მინისტრის თანამდებობა. ოქროაშვილი სახლიდან ჩამოვიდა და შემდეგ ჩამოვიდა. აი ასე ნიშნავდა მიხელ სააკაშვილი თანამდებობაზე პირებს და როცა დღეს ლაპარაკობს, რომ მისი პრეზიდენტობის პერიოდში თურმე ამ ადამიანებმა ფული იშოვა, თვითონ რასაკეთებდა უკაცრავად. თუ ნინო ბურჯანაძე ახლა გაახსენდა, ზურაბ ნოღაიდელი ახლა გაახსენდა, ირაკლი ოქროაშვილი ახლა გაახსენდა თურმე და იმ პერიოდში, ესენ რასაკეთებდა ქვეყნის პირველი პირი ამ დროს? სად არის მისი წილი პასუხისმგებლობა? ამ შეკითხვას მე დავსვამ სწორედ თქვენ შემდეგ ბლოგში, იმიტომ რომ ეს შეკითხვა ლეგიტიმურია და იგი უნდა დაისვას. ქალბატონო ეკა, მაშინ შემოგიბრუნებ თუ შეიძლება და ასევე ასეთ კითხვას დაგისვა. თუ კი თქვენ საუბრობთ პრეზიდენტის პასუხისმგებლობაზე, პრეზიდენტი, რომელიც აუცილებლად უნდა წავიდეს, თქვენი ვერდიქტი ასეთია, ხო, გამოუტანეთ უკვე მას დიდი ხნის წინ, რა თავისით მარტო დამოუკიდებლად აკეთებდა იმ ყველაფერს, რის გამოც თქვენი აზრით უნდა გადადგეს იმ უფლებათა დარღვევას, იმ მთელ რიგ, არ ვიცი, დანაშაულებებს, რასაც ულაგებთ ხოლმე ხელისუფლებას? თუ სააკაშვილი ამას მარტო აკეთებდა, თუ საკუთარ გუნდთან ერთად, იგივე ოქროაშვილთან, იგივე ბურჯანაძესთან, იგივე ნოღაიდელთან ერთად? აი მე მაინტერესებს თქვენი პასუხი. თუ კი თქვენ არ ეთანხმებით რაღაცას, ძალით გაგაკეთებინებენ, მოდით გავიხსენოთ, ირაკლი ოქროაშვილი იყო გენერალური პროკურორი პირველი რევოლუციის შემდეგ. მე ამ შეკითხვას შემთხვევით არ გისვამთ. შევარდნაძის დროინდელი ჩინოვნიკების ცნობილი და სკანდალური დაჭერები და ეკა ბესელია იყო სხვათა შორის დავით მირცხულავას ადვოკატი. მე მაინტერესებს რა სიტყვი დღეს, ანუ იგივე იმ პოლიტიკურ ანგარიშ წორებებში, იმ დაჭერებში ირაკლი ოქროაშვილს არ ქონდა თავისი წვლილი? არა მარტო ირაკლის, ასევე ნინო ბურჯანაძე, ზურაბ ნოღაიდელს სინგა და არასოდეს არ გაურბივარ ამ კითხვაზე პასუხს. ანუ მარტო სააკაშვილს იყო პრობლემა. სააკაშვილთან ერთად დღეს ვინც დარჩა განსაკუთრებით ის გარემოცვა არის ყველაზე მეტად პასუხისმგებელი ამ რეჟიმზე, რომელიც დღეს ქვეყანაში შეექმნა. ვინც დარჩა, ვინც მასთან ერთად იყო. რა თქმა უნდა, იმ ადამიანებმა გადაინაწილეს ის პასუხისმგებლობა, ერთ-ერთი პირველი და ალბათ ყველაზე გამოკვეთილი განცხადება პასუხისმგებლობის გაზიარების შესახებ გააკეთა სწორედ ირაკლი ოქროაშვილმა. მე ძალიან თამამი ვარ, როცა ამაზე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მე იმ პერიოდში ძალიან ვაკრიტიკებდი და ღიად ვაკრიტიკებდი ხელისუფლებას 2004 წლიდან. ირაკლი ოქროაშვილის განცხადება იმიტომ იყო ღირებული და საზოგადოების მხარდაჭერა იმიტომ მოიპოვა, ინგა რომ მას არ უსაუბრია მხოლოდ სააკაშვილის პასუხისმგებლობაზე, მან ილაპარაკა საკუთარ პასუხისმგებლობაზე. ხო, არა, უბრალოდ ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ და ისვა და იგი დღეს არის ძალიან აქტუალური. მარტო სააკაშვილი არა, მან აიღო პასუხისმგებლობა და თქვა, და როცა სააკაშვილის მიმართ ბრალდებები იყო, უმძიმესი ბრალდებები მისი მხრიდან წარდგენილი, იქ საკუთრივ მას საკუთარ თავსაც მიაყენა დარტყმა, როცა ლაპარაკობდა პატარკაციშვილის შეკვეთის მკვლელობაზე, როცა ლაპარაკობდა ალასანიას. ეს არის სწორედ თქვენი დაცვის ქვეშ მყოფი მირცხულავა, რომელიც მისი გენპროკურორობის დროს დაიჭირა. კი ბატონო, და მე ვიცავდი დავით მირცხულავას, რომელიც ხეს თავისუფალია და ძალიან მიხარია, ეს ყო ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპული საქმე. იგივე როდესაც ალასანია მიხელ სააკაშვილის ბიძა დაიჭირა ირაკლი ოქროაშვილმა და გააშვა ბინა, აი ეს ფაქტები, როცა ლაპარაკობდა ამ ფაქტებზე ოქროაშვილი, ბუნებრივია საკუთარ პასუხისმგებლობაზე ლაპარაკობდა და ამიტომ იყო ის ძალიან სერიოზული, ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მან გააკეთა და მიიღო მან თავის თავზე ეს დარტყმა, გაიღო საკუთარი თავი მსხვერპლად და ხალხი პირველად გამოვიდა სწორედ მისი დაპატიმრების გამო. ამიტომ ეს იყო ირაკლი ოქროაშვილის თემა, რის გამოც დაიწყო თავის ინგა, იცით რა არის საინტერესო, პრემიერ-მინისტრი
Saakashvili, დღეს გამოდის და გიპირისპირდება. Parlamentis თავმჯდომარე, ორგზის პრეზიდენტობის კანდიდატი, გამოდის და გიპირისპირდება. Შენი საუკეთესო ministri, გამოდის და გიპირისპირდება. Სახელმწიფო ministri, გოგა ხაინდრავა. Მათე დაკარგესო პრივილეგიები, მისი პასუხია, Saakashvili-ის არგუმენტი არის. Და Saakashvili-ა ერთი არაჩვეულებრივი პრეზიდენტა წოდებული და ეს ხალხი ყველა არის ცუდი. Მე ამ კითხვას იცით რატომ სხვა ქალბატონო ქარტია, რომელიც დადო ამ დღეებში ოპოზიციამ. Მე მინდა ის სწორედ იქიდან გამომდინარე, ამ ქარტიაში არის ჩამონათვალი, სიტყვის თავისუფლება, ადამიანის უფლებები, ბიზნესი, ყველაფერი ჩვენი ქვეყანაში, რაც კი რაიმე პოლიტიკა არსებობს, ყველაფერთან მიმართებაში ამ ქარტიაში არის პირობა დადებული ოპოზიციის მხრიდან. Რატომ სამიცით ამ შეკითხვას მოახერხებს კი ეს ოპოზიცია ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში? Ოპოზიცია, რომლის ლიდერები არიან იგივე ოქრუაშვილი, ბურჯანაძე, ნოღაიდელი, ალასანია, იგივე ყოფილი მინისტრები, ბატონი გოგა ხაინდრავა, სალომე ზურაბიშვილი, რომ დაიცვას ეს პირობა, იმიტომ რომ თუ კი მაშინ ვერ დაიცვეს, თურმე ყველანი ერთად რომ იყვნენ ერთ გუნდში, რატომ უნდა დავიჯეროთ რომ ამ ქარტიას აღასრულებს? ეს არის ძალიან ლეგიტიმური კითხვა. Ქარტიას ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა და შეიძლება სიმბოლურიც იყოს, სწორედ აი ამ არგუმენტების. Მე მახსოვს რევოლუციამდე ასეთი ქარტიები ნაციონალების მხრიდან. Ერთხელ შეცდომის დაშვება, ან თუნდაც რამდენჯერმე შეცდომის დაშვება არ ნიშნავს იმას, რომ არაგა გამოსწორების უფლება, ვერ უნდა დაინახო შენი შეცდომები და არ გადადგა სწორი ნაბიჯები. Სიმბოლური იყო ალბათ ის, რომ მე წავიკითხე ეს ქარტია სწორედ, იმიტომ რომ მე არ ყოფილვარ არასოდეს ხელისუფლებაში და ჩემ ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ ადამიანებთან ერთად. მეც მომეწერა, ანუ მათთან ერთად, ან მე მათთან, ან მათ ჩემთან რა მნიშვნელობა ხელი მოგვეწერა იმ დოკუმენტზე, რომელიც არის ვალდებულება მაღალი ხარისხი საკუთარ საზოგადოებასთან და ჯერა თუ არა იმ ხალხს, იმ ხელმომწერი ადამიანების, ინგა ამას გამოხატავენ არჩევნების დროს, მაგრამ როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ პრივილეგიებ დაკარგულ ადამიანებს, მიხელ სააკაშვილი როგორც იხსენებს, აქ მარტო ირაკლი ოქრუაშვილი, ან გოგა ხაინდრავა, ან ვინმე სხვა არ არის. Kuchashit gaz, kartveli khalkhis udidesi natsili. Ma interesebs. Mona Gabrindashvili privilegiebs dakargulia. Ara, getakhmebit. Sore damitom sov am kitkhvas, anu opozitsiis liderebi rodesats deben am kartias, moakherkheben ki isini tu ki moulen khelisuflebashi amis shesulebas, imitom rom mediis tavisufleba romelis gamkhsneli sakitkhi am kartias. Me kha unda viqo obyektori da pirdapir etershi unda vtkva ro am kveqanashi revolutsiur mtavrobashi iqo oradori ministri, es iqo Goga Khaindrava ეს იყო ირაკლი ოქრუაშვილი, რომელიც მოდიოდა ხოლმე ბოიკოტის პირობებში, როდესაც ჩვენ გამოგვიცხადეს ბოიკოტი გადაცემებში. დანარჩენი ღრმა პატივისცემას ვადასტურებ თითოეული ადამიანის მიმართ, მაგრამ არც ერთი არ გამოდიოდა ამ გადაცემებში, არც ხელისუფლების მეორე, მესამე თუ მეხუთე პირები. ისინი ამბობდნენ, რომ ეხა ჩვენ პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილებას ვერ დაუპირისპირდებით. ამიტომ მე ამ კითხვას, ქალბატონო ეკა, ოპოზიციამ რომ ჩაანაცვლოს ეს ხელისუფლება, რა გარანტია უნდა ქონდეთ იგივე იმ ნონა გაფრინდაშვილი ახსენეთ ოთარ მეღვინეთ უხუცესს და მთელი საზოგადოება, ვინც თქვენ გიჭერთ მხარს, რომ თქვენ რომ მოხვალთ, ისევე არ დაარღვევ დადებულ პირობებს, როგორც დაირღვა არაერთი რევოლუციამდელი დადებული პირობა. ინგა, ეს ადამიანები რომ შეგუებულნი იყვნენ ამ რეჟიმს და ამ სისტემას, მაშინ დარჩებოდნენ სააკაშვილთან ერთად, როგორც დარჩა მასთან ერთად ვანო მერაბიშვილი, ზურაბადეიშვილი, ბოკერია თარგამაძე და სხვები. სწორედ იმიტომ რომ მათი ხედვები, მათი პრინციპები, მათი ღირებულებები გაიყო, ეს მოხდა ადრე თუ გვიანე საზოგადოებამ შეაფასოს. ალბათ მე არ ვიქნები საკმარისად ობიექტური მსაჯული ამისთვის, მაგრამ ხალხმა შეაფასოს, მათ ხომ გადადგეს ნამბიჯი და თქვენს უარი სააკაშვილთან ერთად დგომაზე. ამით მათ მიიღეს უმძიმესი დარტყმები. ხა ნურავი ნუიტყვის, რომ ირაკლი ოქროაშვილი შეეშინდა და იმიტომ გადადგა ნაბიჯი. ისი ნაბიჯის გადადგა. ქალბატონო ეკა, თქვენ აკეთებდით განცხადებას, რომ 9 აპრილს იგი იქნებოდა აქციებზე, შემდეგ აკეთა განცხადება, რომ აი 26 მაისისთვის იქნებოდა. ჩვენ ნახეთ მასშტაბური ღონისძიება, მართლა ძალიან კიდევ ერთხელ ვიტყვი შთამბეჭდავი და ბევრჯერ ვიტყვი, იმიტომ რომ მართლა იყო ძალიან შთამბეჭდავი, მაგრამ იქ ყველა იყო მინუს ოქრუაშვილი. რატომ? გიპასუხებთ, ინგა. 26 მაისი იყო მართლაც უდიდესი დღე და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ღირსეული დღე ქართულ პოლიტიკაში ბოლო წლებში განსაკუთრებით. რაც შეეხება ირაკლი ოქროაშვილის ჩამოსვლას, ეს საკითხი არ მოხსნილა დღის წესრიგიდან. თუ ეს არ მოხდა 26 მაის ან წინა დღეებში, ან ეხლა, მხოლოდ იმიტომ რომ და მე ზოგადად და მოკლე კომენტარს გავაკეთებ ამაზე, მან ვერიპოვა მეკავშირეები იმ სტრატეგიაში, რომელიც გულისხმობს მეკავშირეები დავასრულებს იმ მეკავშირეები იმ სტრატეგიაში, რომელიც მუდმივად ხალხის გამოყვანა დაშლას კი არ გულისხმობს, არამედ რეალურად მიხელ სააკაშვილის რეჟიმის დამარცხებას და მოშლას, მაგრამ
მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ეს მაინც მოხდება. Მერიპოვა თქვენს თანამებრძოლებში ოქროაშვილი მხარდამჭერები იმ ლიდერებში ვინც იქიდგნენ სტადიონზე. Მოდი დღიარ სტრატეგია რომელიც ჰქონდა ირაკლი ოქროაშვილს. Აი იმ სტრატეგიაში მან საკმარისი მხარდამჭერები ვერიპოვა. Უფრო კონკრეტულად ინგა ამ საკითხებზე მე იმედი მაქვს როცა თქვენ თავისუფალ ტელევიზიაში იქნებით თქვენ მოგეცემათ პირდაპირ ამ კითხვის დასმის შესაძლებლობა უშუალოდ მასთან და ის აუცილებლად ამაზე გიპასუხებს. ძალიან გთხოვთ თავისუფლებასთან მიმართებაში მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ მართლა შეიძლება ეს გახდა ერთგვარად მომაბეზრებელი ეს არის გადაცემა მართლა თავისუფალი ეს იყო სტანდარტების თემა რის გამოც მე გამოვთქვი ჩემი პროტესტი და დავტოვე კონკრეტული პოსტი ქალბატონო ეკა რაც შეეხება გადაცემას ეს არის თავისუფალი გადაცემა და მე მგონი ნებისმიერი კადრი კითხვა ადასტურებს ამას თუ თქვენ ეჭვიგებარებათ ხო მე გულისხმობ ხოლმე ჩარცვას რომლის შესაძლებლობა არის კი ბატონო რომელიც უბრალოდ პირველი არის სტანდარტებიდან გამომდინარე დაიბლოკა კი ბატონო და მე უნდა დაგისვა ალბათ სრულდება ჩვენი საუბარი ასეთი კითხვა პიარი მართავს ეს ხელისუფლება ტელევიზიებით მართავს არაერთხელ მოვისმინეთ რას ნიშნავს თავისთავად თქვენთვის ის ფაქტი რომ აი ხელისუფალი უმაღლესი პრეზიდენტი ქვეყნის პირველი პირი გადის და ვთქვათ კონკრეტული ჩაის ფაბრიკა იქნება ეს თუ რაღაც ქარხანა იქიდან აკეთებს ჩართვებს და იქიდან აკეთებს განცხადებებს და კიდევ ერთი სააკაშვილის ტონი ასეთი მკვეთრი არ ყოფილა ამ აქციების დაწყებიდან პარასკევამდე პარასკევს მისი ტონი იყო ძალიან მკვეთრი და ძალიან აგრესიული მან ახსენა პროკურატურა მან ახსენა პოლიცია და ალბათ არა შემთხვევა. Სწორედ ამიტომ რატომ როგორ ფიქრობ? ნამდვილად ძალიან სწორი აქცენტია, იმიტომ რომ ახსენა პროკურატურა და პოლიცია, ჩვენ ამიტომ გეგმავთ სწორედ 9 ივნის 2 თვის თავზე საპროტესტო აქციას სწორედ პროკურატურასთან და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან 12 საათზე და გაკეთდება ცოცხალი ჯაჭვი, მთელი დღის განმავლობაში პიკეტირება ამ ორივე უწყებასთან, იმიტომ რომ დღეს პრაქტიკულად რეჟიმი იმართება სწორედ პროპაგანდისტული და რეპრესიული მანქანებით ინგა და სწორედ იმიტომაც ახსენა მან ორი უწყება რომ ეს არის მთავარი იარაღი რომელთაც ის იბრძვის პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ თქვენ ახსენეთ რომ პიარით იმართება დიახ პიარით იმართება მხოლოდ საქართველოში შეიძლება აკეთო ის რომ საინფორმაციო გამოშვებებს დაამთხიო თავრობის ხდომა პარლამენტის უმრავლესობის შეკრება მხოლოდ ასე ააწყო ქვეყანა ეს არის სააკაშვილის მეთოდი დადგმული ბანერების ფონზე გახსნა ქარხნები და ფაბრიკები ეს არის უბედურება ქვეყანაში და ქვეყანა მიექანება უბრსკულისკენ ამ რეჟიმის გამო და მე იმედი მაქვს რომ საზოგადოება ამას აცნობიერებს როცა ის ლაპარაკობდა რუსულ ფულზე ინგა არ შემიძლია თქვა პროკურატურა შემოდის არიელონიანისგან ბოლშალიკიანისგან ალექსანდრე შალიკიანი ბატონი შალიკიანი სწორედ მის გვერდით იდგა იგივე ონიანი სახელდებოდა სწორედ მის მხარდამჭერად მე მახსოვს ასევე ძალიან კარგად რომ რუსეთიდან ფული და შევარდნაძის ნობილი ინტერვიუ გახსოვთ თქვენ მან პირდაპირ დაასახელა რომ შემოდიოდა უზარმაზარი ფული სააკაშვილის გუნდის მხარდასაჭერად არა მარტო რუსეთიდან სხვათაშორის დასავლეთიდანაც მე ასევე ძალიან კარგად მესმის რომ იგივე ებრალიძეც რომელიც ჩართეს რუსთავიოძე და თქმა უნდა რომ არ ყოფილიყო ის ამ ხელისუფლების ინტერესში ეს არ მოხდებოდა რაც შეეხება რუსულ ფულს მე მაინტერესებს პრეზიდენტი რომელიც დგას და ჭორაობს პროკურატურა მისია სასამართლო მისია პოლიცია მისია ინგა სად არის ერთი მტკიცებულება როდესაც ამ ტიპის ბრალდებებს უყენებს შენ პოლიტიკურ ოპონენტებს დადები ერთი მტკიცებულება რომ აი რუსულ ფულზე როცა ვლაპარაკობ და რაიმე კავშირში ეს ოპოზიციასთან აი მტკიცებულება შეიძლება ესე იდგე და როგორც სოფლის ორღობეში ან კლუბში ლაპარაკობ ადამიანები ქვეყნის პირველი პირი ესე ლაპარაკობდეს ამიტომ კავშირები რუსეთთან სხვათაშორის ამ ხელისუფლების არის პირდაპირ ერთხელ გამოჩნდა ამ პოლიტიკური პროცესების ფონზე იმიტომ რომ მას აქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა იგივე რუსეთის სწორედ სპეციალური სამსახურებისგან და მთელი მისი პოლიტიკა ამას ემსახურება და მარცხი საგარეო არენაზე ის რაც მოხდა გაეროში პანგიმონის ბოლო განშვალედური მოხსენება ღმერთთან უკნას რომ 15 ივნის საქართველოს არ იყოს მოხსენიებული აფხაზეთთან ერთად ესეც სააკაშვილის ხელისუფლების პასუხისმგებლობა მარცხი გარეთ და საკუთარ ხალხზე იერიშის მიტანა ეს არის სააკაშვილის რეჟიმის ბოლო დიდი მადლობა სწორედ ამ შეკითხვით დავიწყებ მე ბატონ უგზარწი კლაურთან საუბარს სადა ამტკიცებულებები როდესაც რუსულ ფულზე არის საუბარი სააკაშვილმა კიდევ ერთხელ გავიმეორებ თქვა რომ საქართველოსი არეულობა აფინანსებს რუსეთიდან შემოსული კრიმინალების ფული მე უნდა გაგაცილო დაგემშვიდობო თუმცა არქივზე ძალიან ბევრი ვიმუშავე ამ დღეებში და როდესაც პიარზე არის საუბარი უბრალოდ გავიხსენოთ ერთად იგივე პიარი ირაკლი ოქროაშვილის შემთხვევაში იყო თუ არა როდესაც იგი გახდა გუბერნატორი და ბორ
მარდელში შევარდა მისი პირველი ის იყო ცნობილი სკანდალური საეთერო კადრები თუ შეიძლება ეხლა ერთად ნახოთ და აი უბრალოდ თქვენი კომენტარი და დაგემშვიდობებით ეხლა ვერ შეგიძლიათ კომენტარი თქვენ ისე იმ პერიოდზე მე კომენტარებს ალბათ ნაკლებად იმიტომ რომ არა თუ ახსენებთ ხოლმე თუ დაგისამში ეს იყო სააკაშვილის პოლიტიკა ინგა სააკაშვილის პოლიტიკა რომელიც მოვიდა ვარდების რევოლუციით და დაიწყო ამ ტიპის პოლიტიკის წარმართვა ქვეყანაში ეს იყო სააკაშვილის ხელწერა რასაც იმ პერიოდში აკეთებდა რაც ბუნებრივია ჩემგან და სხვისგანაც იყო ძალიან კრიტიკულად შეფასებული ამიტომ ამაზე პასუხი გასცეს ხელისუფლებამ და არა მე ეკაბესელია რომელიც უბრალოდ გაგახსენეთ იმიტომ რომ გავერთე როდესაც ძალიან სერიოზულ პოლიტიკურ განცხადებებს ვეძებდი და ხელჩემჩა ეს კადრები ეკა წარმატებებს გისურვებთ მე მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის მაშას ეს იყო ეკაბესელიას პასუხები იმ განცხადებებზე რომელიც ჩვენ მოვისმინეთ მარტვილიდან ხელისუფლების გუნდი განაგზობს გადაცემაში პასუხის გაცემას ბატონ ნუგზარ ციკლაური ბატონ ნუგზარ სად არის ერთი მტკიცებულება მაინც როდესაც ხელისუფლება გამარჯობათ საუბრობს რუსეთიდან შემოსულ კრიმინალების ფულზე მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო სწორედ ამ თემით ფულის შემოდის ტარიელონიანისგან ბონდოშალიკიანისგან ალექსანდრე ებრაიძისგან რა ფულზია საუბარი როცა პრეზიდენტი ასეთ განცხადებას აკეთებს რომ ფული შემოდის არეულობისთვის ეს არის ძალიან სერიოზული განცხადება იმიტომ რომ პრეზიდენტი არ არის 20 წლის პატარა პოლიტიკოსი ბიჭი იგი არის ქვეყნის პირველი პირი და მე მინდა ეკაბესელია სამართალმცოდნეა იურისტია და სწორედ მისი შეკითხვით დავიწყო თქვენგან პასუხის მიღება რომელიც მანდატოა ამ სტუდიაში ერთი მტკიცებულება მტკიცებულება გახლავთ ის მინდა მივესალმო ჩვენს ტელემაყურებელს მოგესალმოთ თქვენ მტკიცებულება გახლავთ ის რიტორიკა რომელიც გოსმის სწორედ ამ ადამიანებისაგან პრაქტიკულად გამონაკლისის გარეშე ყველა ამ ადამიანს ადამიანის გამოსვლაში იყო ნახსენები რომ დიახ ისინი დახარჯავენ თავიანთ ფულს იმისათვის რომ საქართველოში მოახდინონ ცვლილებები ნებისმიერ მათგანზე მაგალითად იგივე ებრალიძეზე რომელმაც თქვა რომ დიახ ის საქართველოს ჩამოვიდა დახარჯავს ძალიან დიდ ფულს და ჩვენ ვიცით მისი კრიმინალური წარსული იგი ორჯერ არის ნასამართლები ასევე ლევან პირველზე რომელმაც ზუსტად ეს სიტყვები გაიმეორა და ჩემ შემდეგ თუ არ ვწდები ბატონი ნოღაიდელი უნდა მოგზანდეს და გუშინ მან თქვა რომ ის დაანგრევს საქართველოს დაშლის და დაანგრევს საქართველოს ხელისუფლებას სააკაშვილს და მის ხელისუფლებას სააკაშვილს და მის ხელისუფლებას თუნდაც ასე იყოს და დახარჯავს ამის უკანასკნელ ვარამდე ფულს მინდა შეგახსენოთ რომ სწორედ ამას ამბობდა აგრეთვე ბადრი პატარკაციშვილიც 2-ოდე წლის წინ. ამიტომ, როდესაც ვკითხულობთ, სად არის მტკიცებულება? მტკიცებულება არის. ეს არის რომ შენ გააკეთო განცხადება, რომ მე ყველაფერს გავაკეთებ, თუნდაც ჩემს ქონებას შევწირავ პოლიტიკურ ბრძოლას და მეორე არის რომ შენ დაგაბრალონ რომ აი რაღაც კრიმინალური ფულით, მოპარული ფულით აფინანსებ პარტიებს, აწყობ რაღაც გადატრიალების მცდელობას და რევოლუციებს. ზურაბ ნოღაიდელის თემაზე მე ოდნავ მოგვიანებით უნდა დაგისვათ ეს კითხვა, მაგრამ აი თქვენ წეგან ჩამონათვალი გააკეთეთ, ხომ ახსენეთ იგივე ებრალიძე, ახსენეთ ბატონი ლევან პირველი, პრეზიდენტ მახსენათ არიელონიანი ბონდოშალიკიანი თუ შემოდის ასეთი ფული ვისთან მიდის ეს ფული ხომ შეუძლებელია ეს ფული სადღაც შემოდიოდეს და ჰაერში იფანტებოდეს თუ ფლობს ხელისუფლება ინფორმაციას რათან ხარის შემოსული ვისთან არის მისული და რომელ პოლიტიკურ ძალებთან მიემართება და მიედინება ეს არეულობისთვის შემოგზავნილი თანხა რუსეთიდან რაც არ უნდა დიდი იყოს ცნობის მოყვარეობა ამასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ რომ კონკრეტიკა ამ შემთხვევაში სულაც არ გახლავთ მისაღები ფაქტი არის ერთი ეს ადამიანები თვითონაც ფაქტი არის ძალიან მნიშვნელოვანია ბატონ უგზარო დაიდეს კონკრეტული ფაქტები იმიტომ რომ ჩვენ გვისმენს უამრავი ადამიანი რომელსაც მოსმენილი აქვს ამ ხელისუფლებისგან ნოემბრის შემდეგ არაერთი განცხადებები და რაღაც ჩანაწერები რუსეთის აგენტობაზე და იმისათვის რომ ხალხმა დაიჯეროს რომ ნამდვილად ასია საჭირო ალბათ ხომ მტკიცებულებები ერთხელ ადრესატს ვახსენე ძალიან ძნელია დააჯერო ის ადამიანის სიტყვებით რომელსაც თავის თვალების არჯერა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თავისი თვალით საქართველოს მოსახლეობამ ნახა თუ როგორ ამბობდნენ ეს ადამიანები, რომ დიახას დახარჯავენ ფულს საქართველოს ხელისუფლების დანგრევისათვის. და კიდევ ერთი მინდა ვთქვა, როდესაც ლაპარაკია ხელისუფლებაზე ნგრევა და აი ეს სიტყვები არ მგონია რომ ყველაზე მისაღები ტერმინები იყოს. შესაძლებელია საქართველოს ხელისუფლების შეცვლაზე საუბარი მათი მხრიდან, მაგრამ როდესაც ლაპარაკია ნგრევაზე, ხელისუფლების ნგრევაზე, ეს ყველამ უნდა იცოდეს, რომ ხელისუფლების ნგრევა ამავდროულად იწვევს ქვეყნის ნგრევასაც. რისი? რატომ ხელისუფლების ნგრევა არ ნიშნავს მაინც და მაინც რევოლუციას და მაინც და მაინც ძალით ნგრევას? პოლიტიკური ბრძოლა, სხვა შორის იგივე ნოგაიდელი ვახსენე სიტყვებში ყოველთვის
tatuara qovltvis zalian khshilad mains imaleba is metodikats ris gamoqenebasats apireben ezatoes politikorebis მსგავსმა რიტორიკამ გაიჟღერა, მე ვფიქრობ რომ შემოთავაზებული გახლავთ გარკვეული მოდელი ან და ცდელობა არის შემოთავაზების ისეთი მოდელის, რომ იმ ადამიანებს, ვინც დაიწყეს პოლიტიკურ საქმიანობას, ჩამოაყალიბებს პოლიტიკურ პარტიას, ეს თითქოს უნდა ათავისუფლებდეს და ეს მათთვის თითქოს ერთგვარი ინდულგენცია. ამ თემაზე ორი ოდეწოთში ძალიან ხოთ კადრები გადის, შეხედეთ თუ შეიძლება ეკრანს. აი შევარდნაძის ჩამოგდება, თქვენ წეგამ ბძანეთ რომ ხელისუფლების ჩამოგდებაო და ნგრევა გამოიწვევს ქვეყნის ნგრევასო. აი ამ კადრებმა გამოიწვია ქვეყნის ნგრევა, როგორ ფიქრობთ? ეს იყო პირდაპირ ჩამოგდება ხო შევარდნაძის, მიხეილ სააკაშვილის მიერ მოწყობილი ვარდების რევოლუცია. ჩვენ არაერთგზის გვისაუბრია ამაზე და მათ შორის ამ სტუდიაში ფიქრობ არავითარი კავშირი. Არა, რომ ძალეთ უბრალოდ 2003 წელსა და დღევანდელ ვითარებას შორის არ არის. გახსოვთ მაშინ რომ იყო გაყალბებული არჩევნები, ამ გაყალბებული არჩევნების შედეგები არ ცნო მსოფლიოს არც ერთმა ქვეყანამ და ქართულ ხალხს ჰქონდა სრული მორალური უფლება იმისათვის რათა გამოეხატა თავისი ნება და მოძალადე ხელისუფლება გაესტუმრებინა. რა შეეხება ძალადობას, მე აქ ვერ ვხედავ. ძალადობას სწორედ რაკიღა ვერ იქნა არჩეული მაშინ და ვერ დამტკიცდა ახალი პარლამენტი, ძველი პარლამენტის წევრები შევიდნენ პარლამენტის შენობაში და მათ ხარს უჭერდა ქართული ხალხის უდიდესი ძველი თემა. მე უბრალოდ თქვენივე ნათქვამი განვავრცე ერთგვარად, რომ ხელისუფლების ნგრევა ქვეყნის ნგრევას გამოიწვევსო. ბრძანე სისტემა ალბათ დიახი სისტემა ალბათ უნდა გავაგრძელოთ. Საუბარია იმაზე და ეჭები ჩნდება იმასთან დაკავშირებით, ზოგიერთი პოლიტიკური ლიდერისა გამსმენია, რომ ხომ არ არის ეს ბრძოლა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ესა თუ ის ლიდერი ამა თუ იმ პოლიტიკურ შეხედულებას გამოხატავს. მინდა გავახსენო ყველას, რომ კორუფციასთან ბრძოლა იმ 2003 წლიდან დღევანდელ დღემდე იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო პრიორიტეტული ამოცანა და მე ვფიქრობ ყველაზე უფრო წარმატებულად წარმართული ამოცანა საქართველოს ხელისუფლების და ამ შემთხვევაში თუ კი ვილაპარაკებთ რაღაც პოლიტიკურ შეხედულებებზე, უნდა გავიხსენოთ ის გამგებლები, ის მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, რომლებიც ამჟღავნებდნენ პოლიტიკურ ლოიალობას მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების, საქართველოს ხელისუფლების მიმართ, მაგრამ აი ამ პოლიტიკურმა ლოიალობამ ვერცერთ შემთხვევაში ისინი ვერ დაიცვა. როდესაც მათ მოისურვეს, რომ ქართველი ხალხის ქონებას და ქართველი ხალხის ფულს შეხებული. კი ბატონო, ბატონო, მოდით ახლა გავუწოროთ რეალობას მე და თქვენ თვალები. აქ არის საუბარი ქვეყნის მეორე პირზე, ქვეყნის მესამე პირზე, წლების განმავლობაში ყველაზე ერთ-ერთ გავლენიან, ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან მინისტრზე. მე მგონი არ იქნება საჭირო, თუ არის საშუალება ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ მოვისმინოთ, როგორ აქებდა მიხეილ სააკაშვილი იგივე ირაკლი ოქრუაშვილს 9 დღის წინ, 9 დღის შემდეგ ეს ადამიანი გადადგა და დღეს ჩვენ ვისმენთ, რომ თურმე მას ხელები ჰქონდა გასროლი. როდესაც წავიდა ზურაბ ნოღაიდელი და დღეს ამბობენ რომ თურმე მანიშოვა ფული, აი ეხლა ამ წლებში ნინო ბურჯანაძე, რომელიც რკინის ლედით იყო და ჩვენს ანონშიც არის, ეს გავიხსენეთ, გამოცხადებული და არაერთხელ ნინო ბურჯანაძის სახელით უამაყია მიხეილ სააკაშვილს. აქ ჩდება სწორედ ეს კითხვა, წეღან ეკაბესელი ამასკვა რა, თუ ეს ადამიანები ასეთი ცუდები იყვნენ, ეხლა დაინახა ხელისუფლებამ, როცა ისინი ოპოზიციაში წავიდნენო, რატომ არ დაიჭირეს მაშინ თუ კი იყო რომელიმე მათგანი დასაჭერი? თქვენი სიტყვები არის დასტური იმისა, რომ კორუფციასთან ბრძოლა მართლაც იყო შეურიგებელი და ის ხორციელდებოდა განურჩევლად იმისა, ვინმე იყო პოლიტიკურად ლოიალური ამ ხელისუფლების მიმართ თუ არა. სწორედ ის მაღალჩინოსნები, რომლებიც თქვენ ახსენეთ, აი ამის დასტური არის. რაც შეეხება იმას, წინასწარ არავის არ შეუძლია განჭრეტა იმის რას გააკეთებს ადამიანი. მან გაიგო რომ შევამჩნიეთ, შეეშინა და გადადგა. ამ არავის არ შეუძლია წინასწარ ამის განჭრეტა და თუ დააკვირდებოდით პრეზიდენტმა გუშინ წინ მარტოში ბძანა იმის შესახებ, რომ თუ კი კანონი დაადგენს ამ ადამიანთა ბრალეულობას, ნუ რავის ნუ ექნება ილუზია, რომ ქართული სახელმწიფო უკან დაიხებს. ამიტომ ეს გახლდათ არა ბრალდება, არამედ გამოთქმული ეჭვი და ვფიქრობ ძალიან საფუძვლიანი ეჭვი, მაგრამ მიუხედავად იმისა, ვინ გამოთქვამს ასეთ ეჭვს, საბოლოო სიტყვა ეკუთვნის კანონს, იმდენად რამდენად და საქართველო გახლავთ დემოკრატიული ქვეყანა და მისი უმთავრესი მიმართულება გახლავთ სწორედ სულა ევროპული დემოკრატია. მაგრამ ისეთი ქვეყნის ისეთი პრეზიდენტი როგორიც არის მიხეილ სააკაშვილი, ტყუილა ალბათ არის როდა ხომ სიტყვებს პროკურატურა და პოლიცია. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქ ჩასაფრებულის პოზიციიდან კი არა, მაყურებლისთვის იქნება ალბათ ეს ძალიან საინტერესო, ბატონო გზარ, რომ თუ კი ორი წლის
წინ შენ ამბობდი რომ ის იყო საუკეთესო ministri და გადაკავდა და აბარებდი მართლა მთელი ქვეყნის ეკონომიკას და დღეს ამბობ რომ ხელი აქვს გასროლი ამიტომ ჩნდება ეს კითხვა ოპოზიციაში გაჩნდა ასეთი მოსაზრება სხვა შორის ბატონმა ზურაბ ნოღაიდელმა იგივე ITV-სთან ინტერვიუში ასეთი რამეც თქვა რომ სააკაშვილს ეხა გონიაო რომ გადააგორა ოპოზიციასთან ბრძოლის ეს რაუნდი და შესაძლებელია აქედანაც მოდისო ეს ტონი სააკაშვილმა ახსენა სიტყვები პროკურატურა და პოლიცია ხომ არ უნდა ველოდოთ რომ ეს ადამიანები იქნებიან განეიტრალებული მოდით პირდაპირ თქვა ხომ არ დაიჭერენ მათ საქართველოს ყველა დემოკრატიულ მათ რა შემთხვევაში ნოღაიდელზე იყოს საუბარი სწორედ პროკურატურა და სწორედ სამართალდამცავი ორგანოები იკვლევენ ამა თუ იმ ადამიანის ბრალეულობას მე არ გახლავთ არც ერთი და არც მეორე ორგანიზაციის წარმომადგენელი ფიქრობ რომ ჩვენი ვალი არის რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე და ტრანსპარენტული იყოს ყველა პროცესი ნებისმიერ ადამიანთან მიმართებით ფიქრობ საუბრები იმაზე ფუჭი არის რომ ეს შეიძლება რაიმე შეიძლება ამ ქვეყანაში პოლიტიკური მიზანშეწონილობით მოხდეს აი ეს დაჭერები ხოლო რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტებს ხოლო მას შემდეგ შეგვეძლება მასზე საუბარი რაც ეს ფაქტები მოხდება სხვა ინფორმაცია მე ამასთან დაკავშირებით არ მაქვს იქ იყო გამოთქმული ეჭირო ეს არის ძალიან დიდი ფული მე ისიც არ ვიცი რა რაოდენობის ფული აქვს მაგალითად ნოღაიდელს და მე საერთოდ თუ წარმოდგენებზია ლაპარაკი ისიც კი ვერ წარმომიდგენია როგორ შეიძლება ადამიანი თავის ქვეყნისათვის უმნიშვნელოვანეს დროს რაიმე საკვანძო თანამდებობაზე იყოს და იფიქროს იმაზე რომ ხელები აფათუროს ამ ქვეყნის ბიუჯეტში მაგრამ ეს ჩემი წარმოდგენები არ ამგონია ყველა ეს საინტერესო თემა იყოს ფაქტია რომ თელმა საზოგადოებამ უნდა გააკონტროლოს ყველა პროცესი და ხელისუფლების ყველა ქმედება არა მარტო ამ კონკრეტულ შემთხვევაში სწორედ აქეთკენ არის კი ბატონო თუმცა მე კიდევ ერთხელ გამემეორებ რომ ეს გაჩნდა სწორედ კითხვები იმიტომ რომ ეს ადამიანები როდესაც წავიდნენ ოპოზიციაში წეგან კადრებიც გადიოდა არა ერთი კადრი მოვიძიეთ ეხა ოქროაშვილზე კი არა მხოლოდ არა წეგარაც ვაჩვენეთ ბესელიას იგივე სააკაშვილზე ბურჯანაძეზე ნოღაიდელზე იგივე ნინო ბურჯანაძის თემა იყო ყოველთვის საამაყო მიხეილ სააკაშვილის გვერდში იდგა და ყოველთვის იგი ამბობდა რომ აი ნინო ბურჯანაძე არის განსაკუთრებული და დღეს როდესაც ჩვენ ვისმენთ რომ თურმე ქვეყნის მეორე პირი ნათესაურ კლანური ნიშნით ატარებდა პოლიტიკას ნიშნავდა ადამიანებს და რა პრინციპებით უნდა შევარჩიოთ და დავაკომპლექტოთ დღესო ჩვენი ხელისუფლებაო პრეზიდენტი ესეთ კითხვას სვამს მარტვილიდან ნათესაურ კლანურიო ნინო ბურჯანაძე თუ კი აქამდე ამ ნათესაურ კლანური პრინციპებით მოქმედებდა რატომ არ ქონდა ამის შესახებ ინფორმაცია არავის აი ამაში არის საქმე მეტი არაფერი მე მგონია რომ ერთ წრეზე ვტრიალებ გასაგები არის რომ იმ ადამიანების ქმედებაში როცა გამოჩნდა მსგავსი мотиваციები ხოლო მას შემდეგ შეიძლებოდა პოლიტიკური ქმედებას და ხოლო მას შემდეგ შეიძლებოდა ქმედება თუ კი საჭირო იყო სამართალდამცავების როგორც მოხდა ბატონი ოქროაშვილის ოქროაშვილის შემთხვევაში ეს განცხადებები მე არ ფიქრობ რომ გვიანია იმიტომ რომ პოლიტიკური რეაგირება ამას მოხდა ფიქრობ დროული და ამიტომ არ ამგონია რომ ეს იყოს რამენაირად ნაგვიანი. კარგი. ბატონო გზარ, ამ ბოლო დროს გაჩნდა ასეთი ტენდენცია ძალიან თვალშისაცემი, პრეზიდენტი რეგიონებიდან აკეთებს განცხადებებს, კეთდება პოლიტიკური განცხადებები რაღაც კონკრეტული ობიექტებიდან, რომელიც უნდა გაიხსნას მომავალში, ამ თქვათ იხსნება. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს არის ძალიან სიმპტომატური, იმიტომ რომ ხელისუფლება ამით ხასს უსვამს პირდაპირ, რომ ისინი ვეღარ აკონტროლებენ თბილისს და იძულებულები არიან, რომ ისინი ჩავიდნენ და რეგიონებიდან აკეთონ განცხადებები. პრაქტიკულად ჩვენ მოვისმინეთ ძალიან სერიოზული პოლიტიკური გზავნილები, იგივე დიდი ჭყონის ჩაის ფაბრიკიდან 2-ოდე დღის წინ პრეზიდენტის მხრიდან, ხო? რას ნიშნავს, რატომ რეგიონებიდან? რას გვიპასუხებთ? არის ორი ვარიანტი, ან მართლა ვეღარ აკონტროლებს თბილისს და თბილისში მას აღარ დაედგომება, ან დაწყებული არის წინასაარჩევნო კამპანია. უპირველესად მოგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის საქართველოს პრეზიდენტი და არაერთი კონკრეტული ქალაქის პრეზიდენტი და ვფიქრობ საქართველოს მოსახლეობას ყველა კუთხეში ისევე სჭირდება პრეზიდენტის ყურადღება და პრეზიდენტის ჩასვლა, მონახულება და იმ პრობლემატიკის გაცნობა, რაც ამა თუ იმ კუთხეში არის, როგორც სჭირდება თქვა თბილისს ან რომელიმე სხვა დიდ ქალაქს. ამასთანავე არ შემიძლია არ შევნიშნო, რომ წინა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება პრეზიდენტის მიერ სულ 3-4 დღის წინ გაკეთებული იყო ბატონ დემეტრაშვილთან შეხვედრაზე საკონსტიტუციო საკითხებთან დაკავშირებით და ეს განცხადება გაკეთდა თბილისში. რა თქმა უნდა, არავითარი კავშირი ამას იმასთან, რომ ვინმე აღარ შეუძლია თბილისის განკონტროლება ან რომელიმე სხვა ქალაქის განკონტროლება
Ara aqs da me vpikrob rom es aris toret im fragmentuli politikuli kulturis gamokhatuleba rats samtsokhara chven zogert politikoro. Kardit mashi me shegakhsenebt batnon ugzar amas khshirad akhseneben khome tkveni oponentebi am sakitqs rom vertsert sakhmtsipo strukturashi praktikulad normaluri protsesi samushao ver midiso. Magalitistvis davanebot qolapers tavi prezidentis kantselaria sakartvelos parlamenti da ase shemdeg. Me vpikrob ro qola sakhmtsipo organo მუშაობს ეფექტურად, არის ცირე შეფერხებები პარლამენტის მუშაობაში, ეს გამოიხატება იმაში, რომ არ ტარდება პლენარული სხდომები, მაგრამ თუ დააკვირდებოდით, ნებისმიერი კომიტეტი რამდენიმე სხდომას ატარებს ერთთვის განმავლობაში, ისი ვიღებთ კანონებს, ვამზადებთ კანონებს და იმ დროისათვის, როდესაც პოლიტიკური მიზანშეწონილობა დადგება და პოლიტიკური მიზანშეწონილობა პირდაპირ და გახსნილად ვამბობ არის ის, რომ ჩვენ ყველაზე მაღლა დავაკერეთ ქართველთა შორის მშვიდობა და ქართველთა შორის ერთიანობა. Da, სწორედ ამიტომ იყო მიღებული გადაწყვეტილება, რომ პარლამენტის სხდომები დროებით შეწყვეტილიყო, როგორც კი შეიქმნება ამის ვითარება და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ვითარება ძალიან მალე შეიქმნება, საქართველოს პარლამენტის განაახლებს მუშაობას. Არ ვფიქრობ, სულ არის მცდელობა, რომ აქ არის კრიზისი, რომ ეს არის ჩიხი, რა თქმა უნდა, არავითარი კრიზისი საქართველოში არ არის. Არავითარი კრიზისი. Რა უნდა მოხდეს, ბატონო გზა, რამდენი ათასობით ადამიანი გამოვიდა, თქვენ ნახეთ 26 მაისს, თქვენ ნახეთ მთელი ის პროცესი. Მეტი რა უნდა მოხდეს ისეთი, რომ ხელისუფლებამ თქვა აღიაროს, რომ არის პოლიტიკური კრიზისი. Ათასობით ადამიანის გამოსვლა, გახლავთ კანონიერი უფლება ამ ადამიანების. Ასევე კანონიერი უფლება გახლავთ მაგალითად მუშაობს იგივე პარლამენტი ყოველთვის თავი რომ დავანებოთ კანონს ნებისმიერი ადამიანის შეაფასოს ამ მიტინგზე გამოსულთა სულისკვეთება და ჩემი შეფასება ამ შემთხვევაში იმ ნაწილში როდესაც საუბარი არის იმაზე რომ ქვეყანაში უფრო მეტად დაიძრა სამართლებრივი რეფორმები როცა საუბარი არის იმაზე რომ უფრო მეტი თავისუფლება და უფრო მეტი გამჭვირვალობა იყოს რა და უფრო მეტი მეტად იყოს მოგვარებული სოციალური საკითხები რა თქმა უნდა ჩემი სულისკვეთება ემთხვევა იმ ადამიანთა სულისკვეთებას თუმცა არის მთელი რიგი მოვლენები რომელსაც რა თქმა უნდა ვერ დავეთანხმები ასევე თქვენ ახსენეთ მრავალი ათასი ადამიანი დიახ იქ იყო შთამბეჭდავი რაოდენობა მე დავეთანხმები თქვენს წაღანდელ შეფასებას მაგრამ საქართველოში არჩევნები ხდება საარჩევნო წესდების საფუძველზე საარჩევნო კოდექსის საფუძველზე რომლის მოდერნიზაციას ახლა ჩვენ თავაზობთ ხდება იმ საკონსტიტუციო ცვლილებებზე დაყრდნობით რომლის მოდერნიზაციას ასევე თავაზობთ და რომელსაც სათავეში სწორედ ოპოზიციის მიერ დასახელებული კანდიდატი ჩაუყენეს და არა იმით ვინ ავსოს სტადიონი საპარლამენტო ოპოზიციას წარმოადგენს ვინ ავსოს სტადიონი ამაზე არ არის მე მგონი მეორე ხელი ხდება მე ამ გადაცემაში ამ კითხვის დასმა რამდენი ადამიანი უნდა გამოვიდეს ქუჩაში რომ ხელისუფლებისთვის მათი ხმა გახდეს ყურად მისაღები. მართლა მაინტერესებს აქ ყოველგვარი მისაღები არის. ახლაც ყურად მისაღები არის მათი ხმა მე წეღანაც გითხარით. ყურად საღები არის მათი ხმა. და რა შეგამოიხატა? სიგანებულია ძალიან ბევრი პრობლემა რომელსაც ისინი გამოხატავენ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოში ხელისუფლებას ირჩევენ არჩევნების გზით და არა სტადიონებზე ხალხის შეყრებით გზით. აი ესეთი არის. ახლა მინდა რამდენიმე თემას გამოვხმაურო თუ თქვენი ნებაცუცება. ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ძალიან. Და სწორედ ამიტომ ამ ბოლო დღეებში ძალიან ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ აი ახლა ტალიავინის კომისია დადებს თავის დასკვნას. კი, ოპოზიციაში არის ასეთი მოსაზრება, რომ ეს იქნება ძალიან მძიმე დასკვნა მიხეილ სააკაშვილისთვის. ეს ტალიავინის კომისია დადებს თავის დასკვნას და ელოდება ბევრი ადამიანი ხელების მშვენეთით, რომ ეს იქნება ცუდი დასკვნა საქართველოსთვის, საქართველო გამოცხადება აგრესორად, რუსეთი ჩაგრულად, ესე იგი ლოგიკა ამას უკარნახობს და შესაბამისი სანქციები ექნება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხელისუფლებას. Მე ვფიქრობ, რომ აი ეს რიტორიკა, რომელიც მოვისმინეთ ერთი საბჭოთა ოცნებებით გატანჯული ტრუბადურისაგან საკნიდან თქო და ეს გახლავთ ეს რიტორიკა გახლავთ საკნიდან უცნობ მათქვა ასეთი რა ეს გახლავთ გაგრძელება იმ რიტორიკის რომელიც იყო წითელუბანში როდესაც ჩვენი პოლიტიკოსები აბრალებდნენ საქართველოს ხელისუფლებას საქართველოს დაბომბვას ეს გახლავთ რიტორიკა ძველთაძველი როდესაც ამბობდნენ რომ ებრძვიან გეოპოლიტიკას ან კიდევ ახალი როდესაც ამბობდნენ რომ უნდა გამართონ აქციები სწორედ და დასავლეთის საელჩოებთან და მინდა ახლა რახან ახაც ია რახან ახაც იყო საუბარი იმ ქარტიაზე რომელზეც მოაწერეს იქ არის ახალი ურთიერთობების აგებაზე და ურთიერთპარტიისტების სულისკვეთებაზე ერთი წლის წინ ჩვენს მიერ გამოქვეყნებული ქარტია შეიცავდა ასეთ მუხლო რუსეთთან
etil mezobluvi da urtier patrivis temaze da udnobili urtiertovebis ageba shesazlebelia kholodam kholod mashemde rats moxteba sakartvelos deokupatsia da mashin ki magram deokupatsiaze rodesats saubrobt magram uzar shegaxsenet rom igive nebismieri oponenti tundats igive khelisuflebidan tsasuli magali tanamdebobis pirebi khelisuflebas mtavar braldebad uqenebes tsore agustos oms Anu, როდესაც თქვენ საუბრობთ ამ დეოკუპაციაზე, ისინი ამბობენ, რომ ეს ხელისუფლება ამას ვეღარ მოახერხებს, იმიტომ რომ თავადვე ქვეყანას კიდევ დამატებით დააკარგინა ტერიტორია. აგვისტოს ომის საქართველოსთვის დაბრალება და საქართველოს ხელისუფლებისთვის დაბრალება კიდევ ერთხელ ამბობ. Არის გამეორება ძალიან ამორალური ბრალდებების, რომელიც ისმოდა კრემლიდან და გუშინდელი განცხადება ბორისოვის. Romelis ambos, პირველ აგვისტოს უკვე გადმოსროლინები იყვნენ იქ და პირველ აგვისტოს უკვე დაწყებული იყო მოსამზადებელი ოპერაციები საქართველოში შემოსაჭრელად. Ხო, ეს მე მგონი არის თვალსაჩინო მაგალითი ყველა იმ ადამიანისათვის, ყველა იმ ქართველისათვის, ვინც ეხლა თავისი პოლიტიკური ამბიციების და ძალიან ვიწრო სეგმენტური ინტერესების მისაღწევად არტაკილობს იმას, რომ თავისი ქვეყანა დაადანაშაულოს, თავისი ქვეყანა დააბრალოს და თუ ილიას იტყვის, მინდა თავისი ქვეყნის ბეზღობა დაიწყოს მთელი სოფლიოს მასშტაბით. Მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ მიაღწიოს თავის ინტერესებს. Დისფუნქციური და არასტაბილური ქვეყანა ინგა შედის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ინტერესებში. Მაგრამ იგივე რუსეთის ინტერესებს ძალიან წარი არის, როდესაც ხედავთ ქართველი პოლიტიკოსებიც ამას აკეთებენ. Ისინი გეუბნებიან, რომ ჩვენ ავაშენებთ კარ ქვეყანას, ჩვენ ავაშენებთ სამართლიან ქვეყანას, მაგრამ მათ უკვე შექმნეს მიკრომოდელი იმ ქვეყნისა, რას ააშენებენ. Ეს მიკრომოდელი ხელისუფლებას რუსეთზე მიბმა ბატონო გზა ყველა იმ ოპონენტის, რომელიც გამოთქვამს გასწავლებულ ასულს. Მათ შექმნეს ეს მიკრომოდელი და ეს მიკრომოდელი თქვენ შეგეძლოთ გენახართ თავისუფლების მოედანზე, თავნებობის, ჭუჭყის, ნაგვის, შეურაცხყოფის სახით, რაც იყო გამეფებული აი პატარა ტერიტორიაზე და რუსთაველის პროსპექტზე. საქართველოს ხელისუფლება, მე მგონია, თავის ხალხზე მზრუნველი ხელისუფლება არავითარ შემთხვევაში აი ამ მიკრომოდელის გავრცელება მთელ ქვეყანაზე არ უნდა დაუშვას და პირდებით რომ ეს ასე იყოს. Ძალიან კარგი, მაგრამ მე გავიმეორებ შეკითხვას, რატომ უყურს ხო რუსეთის თემაზე მიბმა ხელისუფლებას ნებისმიერი ოპონენტის, რომელიც რაღაცა წინააღმდეგოს ამბობს. Მე შეგახსენებ ზურაბ ნოღაიდელმა იგივე აი ინტერვიუში, რომლითაც გავხსენეთ დღევანდელი გადაცემა, თქვა რომ მეო ჩემგან მოითხოვდნენ, რომ ვიღაცებზე მეთქვა, რომ ისინი არიან რუსეთის აგენტებიო. Მე შეგახსენებ იგივე ნოემბრის შემდეგ, როგორ გამოქვეყნდა რუსეთის აგენტობის დადანაშაულებისთვის აგენტობაში რაღაც ფარული ჩანაწერები, აი ხლა გადის ეს კადრები და ასე შემდეგ. ოპოზიცია ხშირად ამბობს ხოლმე, რომ ხელისუფლება, რომელმაც აი ეს ომი ამ ომის წყალობით თქვა დაკარგა დამატებით კიდევ ტერიტორიები, თავადვე ასხავს რუსეთის წისქვილზე წყალს და ეკაბესელი ამბობდა, რომ ჩვენ გვაბრალებენო რუსეთთან ფინანსურ კავშირს და იგივე ჯანაშია, რომელიც მან მარტვილში გაიხსენაო, რუსეთიდან ჩამოსული ბიზნესმენიაო. როდესაც ორი რუსეთის მოქალაქე ყავს ამ ხელისუფლებასო, იგივე კახა ბენდუქიძე და ბატონი ვაშაძე საგარეო საქმეთა მინისტრი. აი ამაში გედავებათ ოპოზიცია რუსულ ინტერესებზე საუბრისას. ცხადია, ცხადია, რომ ეს არ არის თანაფარდი არგუმენტები. პირდაპირ აცხადებენ, რომ ამერიკის დემოკრატია ახლა განიცდის კრიზისს და ამიტომ ჩვენ უნდა მიუბრუნდეთ რუსეთისაკენ. პირდაპირ აცხადებენ, რომ ქართველები თვითონ ბომბავენ თავიანთ ტერიტორიას და პირდაპირ ადანაშაულებენ საქართველოს და ქართულ ხალხს იმ ომის დაწყებაში, რაც მგონია, რომ გახლავთ რუსეთის ყველაზე უფრო დიდი და საოცნებო მიზანი. ეს მიზანი გამოხატული არის არამხოლოდ უკანასკნელი 18 წლის განმავლობაში, არამხოლოდ 1 წლის განმავლობაში, არამედ მთელი 18 წლის განმავლობაში, რაც რუსეთი უტევს საქართველოს და თუ თქვენ დამისახელებთ ერთ საქართველოზე მოფიქრალ პოლიტიკოსს, რომელთანაც რუსეთს კარგი ურთიერთობა ჰქონია 18 წლის განმავლობაში, მაშინ მე ვიფიქრებ, რომ შეიძლება ჩემი მსჯელობა მცდარი იყოს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გისურვებთ წარმატებას. მაშას ასეთი იყო ხელისუფლების გუნდის წარმომადგენლის პასუხები ჩვენს გადაცემაში. რეკლამის შემდეგ კი ზუსტად 2-ოდე წუთში მე დავუსვას სწორედ ამ შეკითხვას, რაზეც ახლა ბატონ უგზას ვესაუბრებოდი. ბატონ ზურაბ ნოღაიდელ, საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრს, მან გააკეთა ასეთი განცხადება, რომ იყო დაკვეთები, რომ ვიღაც კონკრეტული პოლიტიკოსები დაედანაშაულებინათ რუსეთის აგენტობაში. რამდენიმე წუთში ჩვენ ზურაბ ნოღაიდელთან ერთად ბრუნდებით. Nu ar fi luat imediat, dar taroba și mica, uite, ichidan, helți ragața, gamu acolo. Dar trebuie să tau istă, să opoziția, să uțodă. Am zis gamu, să cartă, să fim țipă, ucând te ieșiți. Gavar, acum e ze, vanu mera bișulis, da, zura bade bișulis, șași nebula, da, mi-a. Im halki, zura mea, ce în teritoriu, vidi, dacă ar fi, se laci, vula, tu vorbești, zga, că te saga, și ma, ce să și nebeli, da, mi-a nimeni, am de dar. Nu ți-a smulat, care zupleva și pe la damnașales, martle damnașales, au ținut la dausci.
Zurab Nogaideli pirobas depshom Saakashvilis da mis khelisuflebas daangrevs. Qopili premieri pirvelad atskhadebs shom mas prezidenti da misi garemotsva Okruashvilis da Patarkatsishvilis tsinaagmde gantskhadebs ukve tavden. Mivre gadatsqvetireba Zurab Nogaidelis talamdeobdan gashvebis. Imitom ro შემეპარა ეჭვი მის ეფექტურობაში და კეთილსინდისირებაში. მე რომ მაშინ კვეთრი განცხადებები გამიკეთებინა, სააკაშვილი დღეს კი არა, მაშინ უკვე აღარ იქნებოდა პრეზიდენტი. მე რომ სააკაშვილის დაკვეთა შემესრულებინა და ვიღაცეებზე მეთქვა, რომ რუსეთის აგენტები იყვნენ, დღესაც პრემიერი ვიქნებოდი, აცხადებს ნოგაიდელი. ვის დადანაშაულებას ხოდნე რუსეთის აგენტობაში და რატომ ემუქრება სააკაშვილს, მოუსმინეთ ზურაბ ნოგაიდელს დღეს პოლიტიკურ კვირაში. Metodi sakmia inda mzrunveli mamisgan. Es uchenia mamusao ro shvilebis jobnen mamasao am printsipits khelzvanulo. Da Lukas Khirtladze shemokmedebiti debyuti. Jutov keto jas soret medikonia shetvadi soloba khubakhvar gonia chanaya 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 chanaya. Radicalurat განსხვავებული შვილები. ძალიან წესიერია და ინანო მეუბნება ბავშვი დაგეჩაგრება. გამიპროტესტე მეუბნები, ცოტა იჩხუბეთ. ოი რომ მეუბნებიან რა არ ხარ ეს მაგი დახვის. არა, არ კიდის არ მეზანეს. და დედა რომელიც 6 წლის შვილს სასწავლებლად უცხოეთში აგზავნის. ეგოისტი არ უნდა იყო, არ გეპატიება. იდეალური სიმშვიდე სუპერაქტიური ბავშვის მოსათვინიერებლად. Ვთქვი ხოლმე რომ რაღაცა შეთანხმებას მივაღწიოთ მშვიდად. ჩხუბით და ყოველდღე სკანდალებით მაინც სასურველშედეგს ვერ მივაღწევ. Და კინის ნერვები, რომელიც ტყუპების აღზრდას ჭირდება. ცემა არა გამორიცხულია. აქამდე არ მივსულათ ხოდები. ატარების უჩვეულო საქციელის მოტივი და პრაქტიკული რჩევები ფსიქოლოგისაგან. ბავშვის ინსტინქტები, რეფლექსები ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ მან თავი შეაყაროს გარემოცვას და მიიღოს გარემოცვისგან ყურადღება. ნახეთ ბავშვებთან ურთიერთობის ფსიქოლოგია გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია. პირველი არხი და იბერია წარმოგიდგენთ. როდესაც მივიღე გადაწყვეტილება ნოგაიდელის თანამდებობიდან გაშვებისა, მივიღე ეს გადაწყვეტილება იმიტომ, რომ შემეპარა ეჭვი იმ მომენტში მის ეფექტურობაში და კეთილსინდისიერებაში. ზურაბ ნოგაიდელს ხო სტუდიაში. ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა. დასავლეთ საქართველოდან ჩამოუცხო გადაცემას. განსაკუთრებული მადლობა. დაბრძანება. მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, სულთმოფენაობა გილოცავთ. დიდი მადლობა, ჩვენც გილოცავთ და მაყურებელსაც ულოცავთ. მე გადაცემის დასასრულს მინდოდა ეს მეთქვა, თუმცა ეხლა თქვენთან ერთად შევერტები ამ მილოცვას. ორი დღეა მთავარი თემა ხარ თქვენ. მოდით დავიწყოთ საუბარი იქიდან, რა რეაქცია ჰქონდათ, როდესაც მოისმინეთ მიხეილ სააკაშვილის ეს განცხადება, რომ ზურაბ ნოგაიდელი, რომელსაც აქვს დღეს ძალიან ბევრი ფული, რომელიც ახმარს პარტიებს ამ ფულს, მან ეს ფული იშოვა ჩემი პრეზიდენტობის დროს. დავიწყოთ აქედან, თუ შეიძლება ძალიან სერიოზული განცხადებები მე მოვისმინეთ თქვენს ერთ-ერთ ინტერვიუში ITV-სთან. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი აქ ჩემოინგა ის არის, თუ რატომ გააკეთა სააკაშვილმა ეს განცხადება ახლა, იმიტომ რომ მე თითქმის ორი წელია უკვე აღარ ვარ პრემიერ-მინისტრი და ერთი წლის წინ დავბრუნდი პოლიტიკაში. ამიტომ ამ განცხადებების გაკეთება შეიძლებოდა ორი წლის წინ ან ერთი წლის წინ თუნდაც, მაგრამ გააკეთა ახლა. გააკეთა ახლა. მოვისმინეთ ნუგზარ ციკლაურმა თქვა, რომ როდესაც ინფორმაცია უკვე ხელთა აქვთ, მაშინ კეთდება ასეთი განცხადება. ინფორმაცია საინტერესოა. გასაგებია ეს, მაგრამ მიზეზი რეალურად არის ის, რომ სააკაშვილმა, რომელსაც ეგონა, რომ როგორც თქვენ დღეს აღნიშნეთ რამოდენიმეჯერ თქვენს გადაცემაში, რომ გადააგორებდა გაზაფხულის აქციებს და ამის შემდეგ შემოდგომაზე მოითხოვდა სულს, ეს ასე არ არის, მან კარგად ნახა. ხო, არა, ვიცი რომ თქვენ ჩემი ნათქვამი გაიმეორეთ, ეს ასეა სწორედ. მან ნახა კარგად თბილისის, სადაც აღარ აკონტროლებს, ნახა რომ აჭარა და გურია ჩვენ მას პრაქტიკულად წავართვით უკვე და ისტერიაშია. ეს იყო ისტერიული განცხადებები. ჩემს შესაშინებლად ეს განცხადებები ნამდვილად არ გამოდგება, ინგა, მე არ ვარ, როგორც არაერთხელ აღვნიშნე, ვანო მერაბიშვილის
Zurabadeishvilis an lachari Mikhail Saakashvilis tsersashinebeli adamiani. Ki, magra man akhsena sitqobi batno zura prokuratura da politsia vechob tkuen chemze kargad itsnobt isedats Mikhail Saakashvilis da vechob igi amas shemtkhovit aritqoda. Gachda ori aseti mosazreba, pirveli rom shesadzlebelia Zurab Nogaideli, ai igive im shemodgomis periodamde, razets tkuen saubrobdit ekhla, ganeitralon, pidapir tkva daichiron, an meore es gaketda, tkva tskhvebis gasaptkhileblat, es ganchadeba nebismier shemtkhovashi ან თქვენთან კონტექსში ახსენა პოლიცია და პროკურატურა, როცა ამას ამბობს სააკაშვილი, ეს უკვე აღარ არის ხომ უბრალოდ თემა. Არა, ეს არის ისტერიული განცხადებები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კონტექსტიდან ამოვარდნილი ისტერიული განცხადებები, სააკაშვილის ხელისუფლება დაინგრევა და დაიშლება აუცილებლად ძალიან მალე, ჯობს რომ ხელისუფლება დაიშალოს, ვიდრე დაინგრეს და დაიშალოს საქართველო, არადა ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენი ქვეყანა ინგრევა, დაიშლება სამწუხაროდ. Tu თქვათ რამის გააკეთებს მანამდე უფრო ადრე დაიშლა. Კი, მაგრამ ახლა ამ წუთასაც მოვისმინეთ ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენლის განცხადება, როდესაც ჩვენ ვისმენთ ასეთ განცხადებებს, რომელიმე ოპოზიციაში წასული პოლიტიკოსის გარომ, აი ხელისუფლება უნდა დაინგრეს, ამის უკან იკითხება ძალიან ცუდი რამ. Მოდით მე დაგისაკუთრებთ. Არ მაინტერესებს რა იკითხება ამის უკან ხელისუფლების მხრიდან, ჩემო ინგა. Მე დაიცოდეთ ერთი რამ. Ჩვენ ვართ ძალიან ძიმე სიტუაციაში დღეს, ქვეყანა. Ჩვენ შევდივართ ძიმე და ღრმა პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისის ფაზაში. Შემოდგომაზე ან იქნება არჩევნები და საქართველოს მომავალს განსაზღვრავს მთელი ჩვენი მოსახლეობა. Ან იქნება რევოლუციური განვითარების რომელიღაც სცენარი. Არა სავალდებულო 2003, შეიძლება 91-92 წლის სცენარია. Ამიტომ სააკაშვილმა ამის შემოქმედი სააკაშვილი იქნება. Ამიტომ მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება რა გზით უნდა წავიდეს დღეს ქვეყანა. ამას კიდე ემატება ღრმა ეკონომიკური კრიზისი, შემოდგომაზე ხელფასების და პენსიების დროულად გაცემა უკვე პრობლემა იქნება. Ეს ყველაფერი ერთმანეთს დადებული ძალიან ძიმე სურათს შექმნის დამირწმუნებით ალბათ თქვენაც და ყველა ამას ყველაფერს კარგად ვნახავთ შემოდგომაზე. Შემოდგომა იქნება ძალიან ძიმე, ან იქნება არჩევნები, ან იქნება რევოლუციური განვითარების სამოქალაქო დაპირისპირების რაღაც სცენარი. Კი ბატონო, მაგრამ მირჩევნია, მე თუ თქვენ მეკითხებით, მე რა მირჩევნია, მე მირჩევნია რომ დაინიშნოს არჩევნები და საქართველოს მომავალი განსაზღვროს საქართველოს თელმა მოსახლეობა. ჩვენ მზადვართ, ჩვენ სტრუქტურებით უკვე მზად ვიქნებით, ჩემო ინგა, სექტემბრის დასაწყისისთვის არჩევნების მოსაგება, თუნდაც ამ სისტემით, არჩევნების შედეგების შესანარჩუნებლად, თუნდაც ამ სისტემით, მაგრამ თუ არჩევნები არ იქნება, მაშინ ჩვენ უნდა ვაიძულოთ სააკაშვილი დანიშნოს ეს არჩევნები, რომ კიდევ ერთხელ მეორებ, საქართველოს მომავალი უნდა განსაზღვროს საქართველოს თელმა მოსახლეობამ და რამისმა ცალკეულმა და ძალიან აქტიურმა და ჩვენმა ნაწილმა. თქვენ იქნებოდით მონაწილე, თუ კი არ დანიშნავდა იგი არჩევნებს ამ რევოლუციის, აი ხა რომელზეც საუბრობ? Იმედი მაქვს, რომ ჩვენ რევოლუციამდე არ მივალთ და მივალთ სწორედ არჩევნებამდე, მაგრამ შემოდგომის დასაწყისიდან ჩვენ აუცილებლად დავიწყებთ გამოსვლებს არჩევნების დასანიშნად, აუცილებლად. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. Თვითონ ჩვენი ამოცანაა, ავიცოდოთ სწორედ რევოლუციური განვითარების თემაზე. ნახოთ, ფაქტი ერთი არის, რომ ქვეყნის ხელისუფლება არაპირებს, რომ დანიშნოს არც საპარლამენტო, არც საპრეზიდენტო არჩევნები. იძულებული იქნება, ისეთ რომ ეს ხელისუფლება ინგრევა, ეს ხელისუფლება ინგრევა და იშლება. Ეს ხელისუფლება ინგრევა და იშლება. Აქ ლაპარაკი არ არის მხოლოდ ამ მხოლოდ ოპოზიციის მუხზე თუნდაც დღეს. Და ვთქვათ ოპოზიციის შედარებით ცირერი ცხოვრობაზე დღეს, ვთქვათ მაგალითად 26 მაისთან შედარებით. Ეს არის უკიდურესად გაბრაზებული ყველაფერზე წამსვლელი ხალხი, ამიტომ ჩვენ ვართ სამოქალაქო დაპირისპირების ზღვარზე. კი, მაგრამ ბატონო ზურაბ, როდესაც მე ეკაბესელიასაც დაუსვი ეს შეკითხვა, როდესაც თქვენ საუბრობთ, რომ ან უნდა დანიშნოს ამ კაცმა არჩევნები, ან მოხდება რევოლუცია, ხო პროცესი მოხდება რევოლუციური. Მე თქვენს მინდა გაგიმეოროთ იგივე კითხვა. გამოდის სააკაშვილი და გაკრიტიკებთ კი არა და ძალიან ძიმე განცხადებას აკეთებს თქვენზე, ნინო ბურჯანაძეზე, ირაკლი ოქრო შვეზე. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ სააკაშვილმა დაანგრია ეს ქვეყანა და იგი უნდა წავიდეს, ამ შემთხვევაში ამ ადამიანმა მარტო დაანგრია ეს ქვეყანა. პირველი პირი, მეორე პირი, გავლენიანი მინისტრები, თქვენ მონაწილეობდით თუ არა იმ ყველაფერში, რასაც აკეთებდა სააკაშვილი, ეს პროცესები, რასაც დანაშაულად მას უყენებენ დღეს და გუშინ ხომ არ ყოფილა? Ანუ მთელი ეს პროცესები ყველანი ერთად ხომ აკეთებდა? ეს პროცესები, რასაც მე უყარე მას ყოველ შემთხვევაში დანაშაულად მოხდა მას მე რაც მე თანამდებობაზე არ ვიყავი. Მე ვამაყობ და მე თქვენ ამას გესაუბროთ უკვე ჩვენს წინაშეფედრაზე 2004-2007 წლებით. Მე ძალიან ვამაყობ ამით. ეს იყო საქართველოს საუკეთესო წლები ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. სხვა შორის, როდესაც მე თანამდებობიდან წავედი, სააკაშვილმა დამანჯილდოვა წმინდა გიორგის გამარჯვების ორდენით იმ დღეს და არაფერი არ უთქვამს და არაფერი არ უთქვამს იმ დღეს, არაფერი არ უთქვამს იმ დღეს იმაზე, რომ არაეფექტური და როგორ
Arakethis indiciere, viharos, verz gambi bedavda, scuatașo. Verz gambi bedavda. Imas strong, verz gambi bedavda. Imitorom imave periodis gambalo bashi, zalian male, misi khelisupleba, mashinebe daingreoda, strong chemtvis gaebeda. Rogor, khutiamris archevnebs aagebda, chemo inga. Acharashi archevnebs ver moigebda, magalitat. Veravitar shemtkhovashi ver moigebda da 52% ki ver miigebda, vtkvat tundats kaqalbebis gzit. Kaqalbebis gzitats ver miigebda 52% ikneboda meore turi da Saakashvili archevnebs tsaagebda ase moxteboda storo da patara bavshi ki arvar pirat patara bavshi ki arvar ძალიან კარგად ვიცი ჩემი ფასი ივანაც კარგად იცი სხვათაშორის ჩემი ფასი ძალიან კარგი თქვენი ფასი ბატონო ზურაბ მითხარით მაშინ ჩემი ფასი მაშინ კონკრეტულ შემთხვევაში იყო სააკაშვილი შეინარჩუნებდა თუ არა ხელისუფლებას მაგალითად ერთ კონკრეტულ რეგიონში აჭარაში და ვერ შეინარჩუნებდა რაღაც ამდაგვარი რომ გაებედა ჩემთვის მე არ ვარ პატარა ბავშვი მეთქი ძალიან სერიოზულ განცხადებას აკეთებთ ახლა თქვენ თქვენს კარგად იცით ჩვენ ამაზე საუბარი ვქონდა ანუ ამ თქვენ თვლით რომ აჭარაში თქვენ ყველა შემთხვევაში უპირობო დაამარცხებთ ხელისუფლებას ახლა ეხლაც და როდესაც იყავით პრემიერი, მოდით შეგახსენებთ, ზურაბ ნოღაიდელი არ იყო მაინც და მაინც პოპულარული პრემიერი. მე არ ვსაუბრობ იმ ეკონომიკური მიმართულებით. პირდაპირ თქვენი რენომე, პოლიტიკური რენომე არ იძლეოდა იმის საფუძველს, რომ თქვენ დაგემარცხებინათ თუნდაც სააკაშვილი. საჯარო პოლიტიკაში ისე აქტიურად არ მონაწილეობდი, ეს თქვენაც კარგად იცით, მე ვიყავი ტექნოკრატი, მაგრამ აჭარაში სააკაშვილს აუცილებლად დავამარცხებდი, ამის საჭიროება თუ დადგებოდა ჯერ კიდევ მაშინ, ახლა უეჭველად დავამარცხებ, რინგ ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ის იმიტომაც დარბის აჭარაში ყველაზე ხშირად, იმიტომ მაშინებს ოპერას და ჩირაღდანს, იმიტომ დადის გურიაში ამ ბოლო დროს მისი მთავრობა ყველა უფრო ხშირად ვიდრე სხვა რეგიონებში, იმიტომ რომ ან კარგად იცის აჭარა და გურია, ჩვენ მას უკვე წავართვით. თბილისი, სადაც მის ხელში აღარ არის, ის კარგავს რეგიონებს, მან კარგად იცის, რომ არჩევნების მომგები საქართველოში აღარაა, მას აქვს სერიოზული პრობლემები, ის არის ისტერიაში, ნერვიულობს და აკეთებს აი ასეთ უაზრო განცხადებას, რომელსაც შემდეგ შედეგიც არ მოყვება, რაც თავარია. რა არის, იცით, ის არის პრეზიდენტი. Ის არის პრეზიდენტი, პრეზიდენტი არ უნდა აკეთებს ხოლოდან ხოლოდ კამპანიურ და ბრიფინგულ ასე ვთქვათ განცხადებას, თურამ სერიოზული იცის. იმოქმედოს მაშინ. იმოქმედოს მაშინ, ინგა. იმოქმედოს. იყო ასეთი იქნება გაბედოს, იმოქმედოს. გაბედოს რას? აი გაბედოს და იმოქმედოს. რასაც ნიშნავს, ამას ნიშნავს. და ქართული ენაზე ნიშნავს ამას. გაბედოს და იმოქმედოს. ქართულ ენაზე, ქართული ენის იქით აი ხა კონტექსტი რა იყო? ემუქრებით პრეზიდენტს? გაბედოს, ხომ პრეზიდენტია, ხომ ყველაფერი იცის, ხომ აქ ინფორმაცია. აქ ხომ მოვისმინოთ ჩვენ დარბაზში, რომ სამართალ დამცავ ორგანოებზეო ახლა სიტყვა გადაცემა. აი იმოქმედონ. მე იცით რა მინდა კითხოთ, ერთხელ დაგისვით ეს შეკითხვა. მე რასაც ვამბობ, მე იმას გავაკეთებ აუცილებლად. სექტემბრის დასაწყისში ჩვენ ვიქნებით სტრუქტურებით მზა, ჯერ კიდევ არ ვართ ბოლომდე, იმისათვის, რომ ან მოვიგოთ არჩევნები ამ სისტემითაც მათ შორის. დავიცვათ არჩევნების შედეგები, მათ შორის ამ სისტემითაც. მე ამ სიტყვებზე პასუხს ვაგებ. ან დავიწყოთ ისეთი ზემოქმედება ხელისუფლებაზე, ისეთი ზეწოლა, რომელიც მას აიძულებს, კიდევ ერთხელ მეორე არჩევნების დანიშნოს. თუ ესეც არ მოხდა და თუ ეს ხელისუფლება ისეთი უთავო აღმოჩნდა, რასაც ჩვენ ჯერჯერობით ხედავთ, ესე იგი ეს ხელისუფლება დაინგრევა და დაიშლება, იმიტომ რომ ჯობს რომ დაინგრეს ეს ხელისუფლება. დაიშალოს ეს ხელისუფლება და დაინგრეს ჩემი ქვეყანა. დაინგრევა პრეზიდენტს, როგორც მე მიუხვი, გაბედოს და გააკეთოს. პირდები, დაბედოს და გააკეთოს. აი ამას ვამბობ სწორედ. ერთი განცხადება მინდა თქვენ. არჩევანი მას რა აქვს, იცით? არჩევანი აქვს მას, რომ ან დაინგრევა მისი ხელისუფლება და წავა ცოტა მოგვიანებით თუ ახლავე ჩქარა. იმოქმედა. ალბათ ვერასოდეს წარმოიდგენდა მიხეილ სააკაშვილი რომ შეიძლებოდა ყოველ შემთხვევაში როდესაც გვერდით ედგა ზურაბ ნოღაიდელი როგორც პრემიერ-მინისტრი ეს განცხადებები მოესმინა მას თქვენგან. თქვენ თქვით ამისთანა განცხადებას ვერცმერე წარმოვიდგენდი. მაშინ ქვეყანა იყო რომელიც ვითარდებოდა ნორმალური გზით, კორუფცია ქვეყანაში სერიოზულად ჩემცირდა და დღეს კვლავ დაბრუნდა. დაბრუნდა ბევრად უფრო დიდი მასშტაბებით, ელიტარული კორუფცია. ვიღაცებს არ აქვს ფულის აღების უფლება, საერთოდ დაიჯება აუცილებლად, მაგრამ ვიღაცებს ყველაფრის უფლება აქვს ამ ქვეყანაში. აი თქვენ გადადანაშაულად მან პირდაპირ ეთერში ყოფილი პრემიერი და მის სააკაშვილს და მის გარემოცვალს, მაგალითად აჭარის ლიდერს, აი ამ ადამიანებს ამათ აქვს ყველაფრის უფლება დღეს ქვეყანაში. ყველაფრის უფლება. აჭარის ლიდერი ფულს აკეთებს. ჩემი ნათესავებიო, ახლობლებიო, არასოდეს არ დამინიშნავს თანამდებობაზეო. რა სიტყვით თქვენ დღეს ამაზე უეჭველად ფლობთ ამ ინფორმაციას? ამდენი წლის სიას იქნებ გვარები გვიხ. გვარები რა თუნდა ვარშავლომიძეები არის ძირითადი ნაწილი, ან მისი ძმაკაცები. ეს შეერიბრად იცის სააკაშვილმაც მათ შორის უეჭველად იცის. არ არსებობს რომ არ იცოდეს. იმიტომ რომ ერთხელ როდესაც იმ ადამიანის, რომელსაც ახლა მე ვსაუბრობ, დანიშნოს აპირებდა მაშინ ლევან ვარშავლომიძე სასწინელი ისტერიკა მოუწყო მაშინ ვარშავლომიძეს სააკაშვილს, მაგრამ ეს იყო მაშინ. ეს იყო მაშინ, როდესაც ქვეყანა ვითარდებოდა ნორმალური განვითარების გზით. როდესაც ასეთი რამის უფლება მართლა არ ქონდა არავის.
Saakashvilis ojakhis tsevrebze. Saakashvilis ojakhis tsevrebze aglavshe Varshalomidze vigulis. Ara, Varshalomidze gasagebia tkoen ekhla mtel aktsents aketebt kvat acharaze me mesmis tsinaris adgilobivi archevnebi, magram rodesats igi ambuls natesavebi aravin ararian chemi magal tanamdebobaze danishnulio. Es man tkoen Nino Burjanadzestan dakavshirebi da erti kitva minda dagisvat tkho damamtavrebinet es kitva. Tkoen ras itqvet Nino Burjanadze natesaur klanuri politikis gamtarebeli iqo rogorc kveqnis meore piri am kveqanashi. Mă sătu am îndam să câte zile comentarii zgâne câteva. Vise au vrut să acasă. Ii magram, mă interesează ce scopili premier ministri zgânt. Cu înda adăstul e bătut amastu ar copit rom. Nino Burjanadze i-a copt cod clanuri interese bizgâm tare belianate. Calvaton Nino, zâlen cu alipitiura, dar cum e bune, urcă să tabrundeva. Cu elam să câte se pasos gâcțen. Te cuiar me pare bămașii. Am tot ce vise au vrut să acasă uzeda. Chemse. Ii bătut, no, calvaton Nino, smed idi si amone bici movițe am temaze eterși. Da ubrunde să acasă uite cu înd temas. Cu înd zâne trom me rom premier obis dros. Ragaz gânt ხა დები გამეკეთებინა იგი ძალიან დიდი ხანი მაშინაც უკვე არ იქნებოდაო პრეზიდენტიო რა ინფორმაციას ფლობთ ისეც გარდა ვთქვათ აჭარის თემა გასაგებია რომ წააგებდაო არჩევნებს მაგრამ ამ შემთხვევაში ამას გულისხმობდი რამოდენიმე მნიშვნელოვანი მომენტი იყო რომელიც კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო თქვენს ეთერში ერთი პირველ რიგში მანამდე სანამ ამას ვიტყვი ერთი რამ რაზეც ის განცხადებაში ყურადღება არ მიმიქცევია და დღეს ჩემმა შვილმა 12 წლის თემოგამ შემახსენა, ამიტომ ძალიან გაბრაზებული დამხტა, როცა ლენტეხიდან დავბრუნდი, მე მიდაუთხრა სააკაშვილს მის გარემოცვას, ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი გულის ოპერაცია, მათი საშაყირო თემა არ არის. და არ მგონია რომ მათ ამ თემაზე არ არის საათი საშაყირო თემა, ეს კატეგორიულად ვაფრთხილებს უყველას. სადძანა მანეს. აი მათ შორის იქ მარტული შეუთქვამს თურმე მეც არ მიმიქცევია თავის დროზე ამაზე ყურადღება. ახლა გადავიდეთ იმ განცხადებებზე. მეც კარგად ვიცი ისე როგორც ბევრმა საქართველოსი თუ რა არის ხელისუფლების შენარჩუნების რეცეპტი. ძალიან კარგად ვიცი ეს. ვთქვათ, როგორ შეიძლება და დავრჩენილიყავი მე პრემიერ-მინისტრის პოსტზე ჯერ კიდევ 2007 წელს. ამისთვის მე უნდა მელანძღა ირაკლი ოქროაშვილი ერთი მხრივ, ბადრი პატარკაშვილი მეორე მხრივ და მთელი რიგი ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, რომლებიც იმ პერიოდში 7 ნოემბრის შემდეგ რუსეთის აგენტებად გამოცხადდნენ, მეც ამ პროცესში უნდა ჩართულიყავ. მაგრამ ეს არ იყო ჩემი არჩევანი. მე ამ ფასად ხელისუფლების შენარჩუნება არ მინდოდა. დღეს როგორც ჩვენ მოვისმინეთ, ეს არის კიდევ ერთი მოდელი საქართველოს ხალხთან ურთიერთობის. რომ ესე იგი ჩვენ კი არ ვართ უჭკუები და ლაჩრები. ჩვენ კი არ ჩაგვითრევია ხალხი ომში და ჩვენ კი არ წაგვიგია ეს ომი. თითქოს რაღაც ესე იგი ზღაპრებს გვიყვებიან აქ. არამედ აი ა რუსეთს უნდა ჩვენი ხელისუფლების ცვლილება. აი ესეთი მოდელი, რომელსაც დღეს ჩვენ საზოგადოებას თავრაზობს ეს ხელისუფლება. მაგრამ ეს არის ეს შედეგს არ მოიტანს, ჩემო მიგა. ეს შედეგს არ მოიტანს ესა ხელისუფლება, რომელმაც წააგო ომი. რომელმაც დაკარგა ჩვენი ტერიტორიები. კი, მაგრამ მაშინდელ პერიოდში მოგვიტანა დამატებით 50000 დევნილი და ის აუცილებლად დატოვებს თავის თანამდებობას. ახლა მაშინდელ პერიოდში მიგვიგონებს ეს. თქვენ მაშინდელ პერიოდზე საუბრობთ, მაშინ ჯერ კიდევ არ იყო მომხდარი. რას გეუბნებოდე, რა დაკვეთა იყო თუ შეიძლება მითხარით იგივე ოქროაშვილზე, იგივე ბადრი პატარკაშვილზე და ვინ რომელი პოლიტიკოსების აგენტებად გამოცხადება უნდა და საქართველოს დაკვეთა რაღაც კონკრეტული კი არ იყო, დაკვეთა იყო ზოგადი რომ დაგვეწყო ლანძღვა, ყველა უნდა ჩავბუნიყავით ამ ფერხულში, ირაკლი ოქროაშვილის ლანძღვა არა და მე ვთვლიდი მაგალითად რომ ირაკლი ოქროაშვილს სრული უფლება ჰქონდა საჯარო პოლიტიკაში მოსულიყო და ჩემი პოზიცია იყო რომ თუ მოდის ირაკლი ოქროაშვილი საჯარო პოლიტიკაში ან ბადრი პატარკაშვილი საჯარო პოლიტიკაში ჩვენ მათ საჯარო პოლიტიკაშივე დავამარცხებ და ეს თქვი კიდეც მაშინვე მაგრამ ჩემი პოზიცია არ იყო რომ ადამიანებისთვის შეურაცხყოფები მიგვეყენებინა მიუხედავად იარლიკები მიგვეკერებინა იმ ადამიანებისთვის თქვათ რომლებიც ასევე ჩვენი ოპონენტები იყვნენ და რომელთანაც შეიძლება ბევრი საერთო არ მქონდა არც მაშინ და შეიძლება არც ახლა მაგრამ ასე ჰაიჰარად მათთვის რუსეთის აგენტის იარლიკის მიკერება ნამდვილად არ იყო ჩემი სურვილი. აი ვიზეც იყო მაშინ საუბარება 7 ნოემბრის შემდგომ ეტაპზე. ეს არ იყო ჩემი არჩევანი. მე ამ ფასად პრემიერ-მინისტრობის შენარჩუნება არ მინდოდა ნამდვილად. აი ეს არის რაც მოხდა მაშინ. ეს ყველა შეიძლება. მაგრამ რა უყოთ იგივე იმ განცხადებას, რომელიც გააკეთა პრეზიდენტმა, მე ისევ მინდა ასეთი კითხვა დაგისვა. თქვენ ამბობთ, რომ მე არ მიშოვიაო ფულიო თანამდებობაზე ყოფნის დროს, მაგრამ ზურაბ ნოღაიდელი ბიზნესში იყო ძალიან ცოტა ხანი. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თქვენ იყავით ფინანსთა მინისტრი შევარდნაძის დროს, შემდეგ სააკაშვილის დროს, შემდეგ ზურაბ ჟვანიას დაღუპის შემდეგ უკვე პრემიერ-მინისტრი. როდესაც პრეზიდენტი გამოდის და
ამბობს, ფიქრობ თუ არა, რომ შესაძლებელია მას კონდეს რაიმე მტკიცებულება, რომ აი თქვენ სწორედ თანამდებობაზე ყოფნისას იშოვეთ ფული. Მე ამას წინათ კითხე თქვენ ჩვენს გადაცემაში. Თუ მტკიცებულება, ინგადა თქვენ ფიქრობთ, რომ ამ მტკიცებულებას არ იყენებს აქამდე? არ ვიცი, მე ფიქრობ, რომ შესაძლებელია პრეზიდენტი გამოდის და პირდაპირ ეთერში ასეთ განცხადებას აკეთებს, მან ალბათ უნდა იცოდეს, რომ ეს კითხვა გაჩნდება. ბუნებრივია, ალბათ უნდა იცოდეს, ამიტომაც გეუბნებით, რომ ეს იყო ისტერიული განცხადება, ეს არ იყო მოფიქრებული განცხადება. Აქ არ ჩანდა არაფერი ჭკუა. Აქ ჩანდა მხოლოდ და მხოლოდ ემოცია. Ამის შემდეგ ამას არანაირი შემდგომი დამატებითი განცხადებები არ მოყოლია. Მათ შორის აგერ დღეს აქ რაც მოვისმინეთ, ეს იყო ასე ვთქვათ ამ თემის ირგვლივ სიარული და არა რაღაც კონკრეტული, ხო? Tu რაღაც კონკრეტული აქ? Президентს არა აქვს უფლება მეთქი კიდევ ერთხელ ვიმეორებ ბრიფინგებით და კამპანიებით მართოს ქვეყანა. Tu აქ რამე კონკრეტული ინფორმაცია, თუ ქონდა ეს კონკრეტული ინფორმაცია, ჯერ კიდევ მაშინ უნდა ეთქვა. Unde e tu? Auzilebat unde e tu? Jerkide v mașină, tu asta informația conda. Rogoșeleba. Rotsat, rotsat, tavedi, tanam de obidan. Magalita, rotsat, turme mas, mouvi, da, uce, bazratrom, ara efecturia. Escacida, tanara, ca si discatil sindisieri. Mașină e tu, es. Mașină mi-e, es gata, scotileba. Beurat zlieri, o mașină, beurat zlieri, o mașină, misi poziție, vider dresare, zese, scargat. Ara, mașină zalien suste, o misi poziție, bi noiembrie, șem, gom, ca hodit, cu intanam de obidan, da, mem goni, da, metan, hme, bitrom, mașină, ari, o zalien zlieri, sa, ca și lis poziție, bi, mei, trebuie să gadați mașină, da, ghisui, ta, e șechit, hoi, ha, unda, gavi, me, oro, informația, gavcel, dat, cu intanam de obidan, ca suli, dan, zalien male, rom, dragat, spuli, ce a gata, ines, cu ni business partner, e bistuis probleme, bi șec, na, da, ițho, da, ce rebi, da, ițho, pulis, artmeva, da, ițho, da, სწორედ ამიტომ გამოვიდა ზურაბ ნოღაიდელიო პოლიტიკაში. Მე არაერთხელ მომისმენია მათი მხრიდან, რომ ეხლა უნდა საკუთარი ქონების შენარჩუნება. Მან თქვა, რომ თქვენ აფინანსებთ პოლიტიკურ პარტიებს, თქვენ აფინანსებთ ოპოზიციას. ჯით პირველ კითხვას უპასუხოთ, ხო? ასეთი რამ არ ყოფილა, არც ჩემს და არც ჩემ პარტნიორების ბიზნესს, ყოველთვის იმ პერიოდის განმავლობაში არავინ არ შეხებია. Da, mas vertsvera un vergam ide da. Tu capital tan mimartebashi shemdeg rats mochta, ragats problemebi, ese tskoinda dikavshi. Veravin amas vergam ibedavda, amas pirdapir geumnebit. Ra chekheba. Vergam ibedavda, vergam ibedavda, imton ar var patara bavshi. Ara, patara bavshi, patara bavshi, amas visats gaubedaven, imas gaubedon. Veravin ver movidoda chemtan da bodis vitkit am terminis da puls ver damatserda. Es ar mochteboda metki geumnebit. Amas nishnas soret. Mi ar var metki patara bavshi. Da, vitsodit manamde vistvis kondat shecerili es puli ime terminis. Me amas veravin ვერგამი ბედავდა. ვერავინ ვერ გამიბედავდა და არც ყოფილა ამის მცდელობა, ამიტომ არც ვაპირებ ახლა ამაზე ვინმეს და დანაშაულებას. არ ყოფილა ამის მცდელობაც და ამიტომ ამ თემაზე ზედმეტ საუბარი არ ღირს. შემდგომი პრობლემები მას შემდეგ რაც მე კალა კაპიტალიდან წამოვედი, ახლა ნამდვილად არ არის დაკავშირებული ჩემთან, ჩემს სახელთან, ჩემს პოლიტიკაში მოსვლასთან და შესაბამისად ამაზე ყოველთვის ამას პოლიტიკას ვერ დაუკავშირებ ნამდვილად და ვერ ვიტყვი რომ ეს ჩემს გამო ხდება. რაც რაზეც არ მაქვს ახლა თქვათ ბოლომდე ჩამოყალიბებული ინფორმაცია, თუ შეიძლება ასე თქვას ან საფუძვლიანი ეჭვი ამას ვერავის ვერაფერს ვერ დავაბრალებ ამის გამო. რაც შეეხება ჩემს შემოსავლებს, მე ბიზნესში ვიყავი მოკლე ხნის განმავლობაში, როგორც თქვენ თვით, ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით, მაგრამ მქონდა საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი შემოსავალი. ახლა მე ბევრი ფული არ მაქვს, მაგრამ საკმაოდ შეძლებული ადამიანიც ვარ იმავ დროულად. მე გულისხმობ, როდესაც ვამბობ, რომ ჩემს თანხებს მოვახმარ მეთქი ამ ხელისუფლების დანგრევის და დანგრევას და დაშლას, იმისათვის რომ ჩემი ქვეყნის დანგრევა და დაშლა ავიცილოთ თავიდან. ახლა ბადრი პატარკაციშვილი და მე არ ვარ ერთი რანგის ასე ვთქვათ ფულის თვალსაზრისით ხალხი. არ ვარ ერთი რანგის ნამდვილად ბადრის შემოსავლების და ფულის თვალსაზრისით სულ სხვა დონე იყო, რაც მაგალითად ძალიან კარგი იქნებოდა. ძალიან კარგი იქნებოდა იმდენი ფული მქონდეს, მაგრამ არ მაქვს და ესეც ყველამ კარგად იცის მათ შორის. ხო, რა შეეხება დაფინანსებას, მე ამ ფულის რაღაც ნაწილს ბუნებრივია ვახმარ ჩვენი მოძრაობის სამართლიანი საქართველოსთვის დაფინანსებას, მაგრამ ეს არ არის მარტო ჩემი ფული, ესეც მინდა ყველამ იცოდეს. ჩვენ გვერდში ბიდგას ბევრი პატრიოტი, რომლებსაც ახლა ჯერ ვერ დავასახელებ, მაგრამ მათ დასახელების დრო მოვა. მათთვის მადლობის თქმის დრო მოვა. ესენი არიან ქართველები, ესენი არიან საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც აქ იმყოფებიან თუ ქვეყნის ფარგლებში. ესენი არიან ქართველები და საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც იმყოფებიან აქ საქართველოში და ჩვენ ამას აუცილებლად გამოაცხადებთ. ეხლა მე ბოლო კითხვას დაგისვამთ, მაშინ მან თქვა, რომ ფული შემოდის. ეხლა ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთეთ, საიმისოთ, რომ ხვალ მოყვეს კომენტარები, რომ აი ხომ ვამბობთ, რომ ზურაბ ნოღაიდელის გარდა კიდევ
სხვა ფულზე არის ლაპარაკი, აი თქვენ ბძანეთ რომ ეს არ არისო მარტო ჩემი ფულიო. Მან თქვა რომ კრიმინალური ფული შემოდის საქართველოში. შალიკიანი, ტარიელონიანი, ებრალიძე, ეხლა ახსენა ნუგზარწი კლაურმა, იგივე ლევან პირველი, რა სიტყვით, რომელიმე ამ ადამიანთან გააქვთ ეს პარტნიორობა? Ამ ადამიანებთან კავშირი არ მაქვს. Რაც შეეხება კრიმინალურ ფულს ტერმინს, კიდევ ერთხელ ვიმეორე, პრეზიდენტს არ აკუფლება ქვეყანა მართოს განცხადებებს. Თუ ასეთი ინფორმაცია აქვს, უნდა იმოქმედოს. Tu ფიქრობს, ან თუ იცის მითუმეტეს, რომ საქართველოში შემოდის კრიმინალური ფული, უნდა იმოქმედოს პრეზიდენტმა. პრეზიდენტი ქვეყანაში არის არა იმისთვის, რომ თავი გაიმართლოს, რატომ წააგო ომი, არ რატომ შემოვიდა საქართველოში კრიმინალური ფული. Aramet imistuis rom imokmedos ta chvenes probleme mogvixnas, magram chven aseti prezidenti agar kvas. Aseti prezidenti mogta. Augustus. ძალიან სერიოზულ განცხადებებს ვისმენთ ბატონი ზურაბ ნოღაიდელისგან. Მე ასეთი გაბრაზებული არ მახსოვ ხარ. Მე არ ვარ გაბრაზებული. Მე მოხვედო ჩემი გეგმის მიხედვით და თქვენ ნახავთ ძალიან მალე რომ ეს სწორედ გეგმა. Თქვენ იდექით აი ამ სტუდიაში, როდესაც იყავით ჩემი სტუმარი, როდესაც ბოლოს თქვით რომ ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების დღეს მე ვიტყვიო ჩემს სათქმელსო. Შემდეგ ეს სათქმელი არ ყოფილა, მასთან დაკავშირებით ხომ არაფერი გაქვს? Მე ვიტყვი, თუ არა უშუალოდ სამთებელს ან რამოდენიმე დღით ადრე, მე ვთქვი, ისაც უნდა მეთქვა აუცილებლად, როდესაც ამის დრო მოვა და შესაბამისი ვითარება იქნება, ჩვენ ამ საქმეს აუცილებლად გამოვიძიებთ და თუ რომ მე არ მაქვს დღეს მაშინაც გითხარით საფუძვლიანი ეჭვი ან კონკრეტული ინფორმაცია იმისთვის რომ დასკვნები გავაკეთო დღეს და ამის გარეშე მე ნამდვილად ვერავის თვითცვერდა. Და სულ ბოლოს როცა მე მოვალო ხელისუფლებაში ვინც დასაჭერია ნამდვილად იმას დავიჭერო ვის დაიჭერს აუცილებლად ვის დაიჭერს? ვინც დასაჭერია? ვის პირველი სამეული მითხარით და გეუბნები? პირველი სამეული არ არსებობს. Პირველი სამეული არ არსებობს, არც მეორე სამეული არსებობს, არც პირველი პირველეული არსებობს. ვინც იქნება დასასჯელი განცხადებებით არ იქნება მაშინ ქვეყნის მართვა. Ვინც იქნება დასაჯელი, ვინ შესაძლებლად ექნება ქვეყანას საფუძვლიანი ინფორმაცია, ის აუცილებლად იქნება დასჯილი და ჩვენი პრინციპი არ იქნება მხოლოდ ხელისუფლების შენარჩუნება. ჩვენი პრინციპი იქნება საქართველოს განვითარება. წარმატებები მინდა გისურვო, ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მაშას მე ვერასოდეს წარმოვიდგენდი რომ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი შესაძლებელი ასეთი მძაფრი პოლიტიკური განცხადებებით გამოსულიყო, თუმცა ჩვენ ვხედავთ რომ ესეც მოხდა. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს ტონი, რომელიც პრეზიდენტის მხრიდან წამოსულა, თქვა 9 აპრილიდან დღემდე არის გრძნობოდა მის განცხადებებში და კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ იმ გზავნილებში მარტვილიდან მთავარი აქცენტები გაკეთდა სწორედ პრეზიდენტის ყოფილ თანამოაზრეებსა და ამჟამად მის ყველაზე მკვეთრ ოპონენტებზე. შემდეგ გადაცემაში ალბათ გვექნება საშუალება ან შემდეგ დღეებში მაინც ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს მოусმინოთ. მე გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან. მთავარი თემით მომავალ კვირას ზუსტად 20 საათზე ვართ ეთერში. ნახვამდის.